დილამშვიდობის პირველი ივნისია საფხულიც დაიწყო და ტრადიციულად მაგარი ბავშვთა საერთაშორისო დღით ერთადერთი და უმთავრესი რაც ჩვენს ბავშვებს და მათ მშობლებს ასევე ვინც მშობლების თვალში ყოველთვის ბავშვები დარჩებიან მინდა უსურვო უმთავრესი ეს არის ჯანმრთელობა ამას გისურვებთ ყველას და უკლებლად ხო მართლა მიუხედავად იმისა რომ წელიწადში მინიმუმ ორჯერ მიწევს ყველასთვის მათი სახელობის დღის მილოცვა არ უშვებ შანსს ხელიდან ნინოებს არ მიულოცავთ დღევანდელი დღე და ასევე ყველას გილოცავთ ნინოობას დღეს საქმიან დილაში ნინოობა საინტერესო სტუმრების მოგილოცავენ მოდი ვნახოთ ერთად ვის მასპინძლობთ პირველ ივნის საქმიან დილაში პირველი ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. საკაბელო ოპერატორების ესტევ1-ის და შონის დამფუძნებლები გია გოგიტიძე და კობა ციმაკურიძე. ზაზა გაგუა მარტვილისა და ოკაცეს ბუნების ძეგლების ადმინისტრაციის დირექტორი. დავით შერვაშიძე ამერიკის მთავრობის გაცვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის ხელმძღვანელი და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს კულტურის ატაშე დამიან ბამპლერი. ზაზა აბაშიძე გიორგი ბაჯელიძეს შესყიდვების მონიტორინგისა და სწავლების ცენტრის ხელმძღვანელს მასპინძლობს. რა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. ალბათ დღეს საქმიანი დილას ნაწილი აუცილებლად დაეთმობა პატარებს, ვიცი ამაზე პირდაპირ ჩართვებიც გვექნება, თუმცა მანამდე ერთი ისტორია მინდა გავიხსენო, რომლის დასაბამი თლად შარშან არ არის, თუმცა ფაქტია რომ კვანძი სწორედ 2016 წლის მაისის ბოლოს ივნისის დასაწყისში, ანუ შარშან გაიხსნა. თემა ჩვენი გუნდის და ტელეკომპანია მაესტროს ურთიერთობას ეხება, საკითხის სასამართლოში განხილვა გრძელდება. პრინციპში დღესაც განუხილავია, თუმცა მოდი ჩვენი გუნდის წევრებს დავეკითხოთ და მათ მოგვიყვენ, თუ როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. თან ბიზნეს კონტაქტზე მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ და ბიზნეს კონტაქტის გუნდთან ერთად ვიწყებთ თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას. დღეს ამ ტრადიციული წარდგენის თქმა ყველაზე მეტად მიჭირს, რადგან ტელეკომპანია მაესტრომ ცალმხრივად მიიღო გადაწყვეტილება, რომ ბიზნეს კონტაქტის საქმიანი დილა და ანალიტიკა ეთერში დარჩეს ამ გადაცემების ავტორის და მენეჯერის გიორგი ისაკაძის გარეშე. ხელშეკრულების ცალმხრივად გაწყვეტის შესახებ განცხადება გიორგი ისაკაძეს გუშინ ჩაბარდა. ამ გადაწყვეტილების მიღების მთავარ მიზეზად გიორგი ისაკაძის მხრიდან მის მიერვე შექმნილი გადაცემების აუთსორსზე გასვლის მოთხოვნა დასახელდა. ეს იყო გადაცემა, რომელიც მაესტროს ეთერში 2016 წლის 31 მაისს გავიდა. სწორედ ამ თარიღიდან იწყება არაერთხელ ნახსენები ცისფერი მთებიც. როგორც ელენე კვანჭილაშვილმა ეთერში თქვა, 2016 წლის 30 მაისს ბიზნეს კონტაქტის და საქმიანი დილის ავტორის გიორგი ისაკაძის შეხვედრა ტელეკომპანია მაესტროს განახლებულ მენეჯმენტთან და მისი სამსახურიდან გათავისუფლება მოხდა. პირველში დასაწყისშივე მინდა რამდენიმე კორექტივი შევიტანო. ჩემთვის მიღებული მეილი კომპანია მაესტროს გენერალური დირექტორისგან არ ყოფილა სურპრიზი იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მე მქონდა გუშინ დილით შეხვედრა მაესტროს გენერალურ დირექტორთან ზურაბ ნაყევორთან, რომელმაც მე გადმომცა პრინციპში ყველაფერი ის, რაც იყო თავიდან ბოლომდე აღწერილი წერილში. ანუ საუბარია იმაზე, რომ მას შემდეგ, რაც მან დამატებით გაიარა კონსულტაციები შაბათ-კვირას კომპანიის დამფუძნებლებთან, მათ არ სურთ, რომ გააგრძელონ ჩემთან საქმიანი ურთიერთობა, როგორც ამ შემთხვევაში პროექტის ხელმძღვანელთან. იმის გამო, რომ საზოგადოების დღევანდელი ხელმძღვანელობის ხედვა გადაცემების ბიზნეს კონტაქტი, საქმიანი დილა და ანალიტიკას ეგრეთ წოდებულ აუთსორსზე გაყვანასთან დაკავშირებით არ შეესაბამება თქვენს გიორგი ისაკაძის, როგორც ამ ტელეპროექტების ხელმძღვანელის ხედვებს და ასევე სამომავლო გეგმებს, მე როგორც კომპანიის დირექტორი ვიღებ შემდეგ გადაწყვეტილებას. მიმდინარე წლის 1 ივნისიდან შეპესე სტუდია მაესტრო ცალმხრივად წყვეტს 2014 წლის 10 ივლისს ჩვენ შორის გაფორმებულ შრომით ხელშეკრულებით მოქმედებას. უთანხმოების შემთხვევაში თქვენ გაქვთ უფლება მიმართოთ სასამართლოს და ასეთ შემთხვევებში საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებულ ყველა ღონისძიებას.
ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ მაშინდელი ბიზნეს კონტაქტის ანალიტიკისა და საქმიანი დილის გუნდი ახალ მენეჯმენტთან სარედაქციო დამოუკიდებლობის მთავარ გარანტად ორ რამეს ვასახელებდით. გიორგი ისაკაძეს, რომელმაც შეკრა ეს გუნდი და აუთსორს, ანუ უფლებას კონტენტი გვემართა დამოუკიდებლად, ზუსტად ისე როგორც წინა მენეჯმენტის პირობებში. იმ დღესვე ბიზნეს კონტაქტის საღამოს ეთერში გუნდის წევრებმა განცხადება გავაკეთეთ. დიახ, გიორგი ისაკაძის საავტორო გადაცემა ბიზნეს კონტაქტია, ისევ საგანგებო რეჟიმში ვართ პირდაპირ ეთერში და დღეს ამ ეთერით მიმართავთ შეპეს სტუდია მაესტროს გენერალურ დირექტორს ზურაბ ნაყეურს, რომელმაც დღის ბოლომდე პასუხის დაბრუნება გთხოვა, გუნდის პოზიცია ცალსახაა. თუ გიორგი ისაკაძესთან შეპეს სტუდია მაესტრო არ აღადგენს საქმიან ურთიერთობას, ჩვენ ვუტოვებთ არხის მენეჯმენტს უფლებას, იხელმძღვანელონ შრომითი კანონმდებლობით მინიჭებული უფლებით. იმავე საღამოს, ანუ 31 მაისს ტელეკომპანია რუსთავიორის გადაცემა არჩევანი ეძღვნებოდა მედია გარემოსა და ბრძოლას რუსთავიორის წინააღმდეგ, სადაც გიორგი ისაკაძე და ჩვენი გუნდის რამდენიმე წევრი თელარა გელანტია, თამუნა ქემერტელიძე, ბექა ბაციკაძე და ელენე კვანჭილაშვილი მიიწვიეს. გიორგი ისაკაძემ კი პირდაპირ ეთერიდან მაესტროს მენეჯმენტს გაუკეთა შეთავაზება, რომლის მზად იყო, თუნდაც სიმბოლურ ერთ ლარად ემუშავა, ოღონდ მის მიერ შექმნილი ტელეპროექტები გაგრძელებულიყო. თქვენ გაწყვეტეთ სამხრივად კონტრაქტი მიღებულია. მე გთავაზობთ ერთ ლარად. მე არ ვარ ყანოს. მე მზადა ვარ. დავრჩე ამ გადაცემის ხელმძღვანელი, ოღონდ ამ ბავშვებმა და ამ პროექტებმა, რომელიც პირადად ჩემი შექმნილია, ოღონდ ამ ადამიანებთან ერთად. გააგრძელონ მოუწყებლობა, რახან მათ მიერ წყალგამყოფი არის ის, რომ ისინი ეთერში აღარ დაბრუნდებიან თუ გიორგი ისაკაძე არ იქნება მათი ხელმძღვანელი. ეს შეთავაზება გუნდს ძვირად დაუსვა მაესტროს მენეჯმენტმა. უკვე 2 ივნის დღის მეორე ნახევარში მაესტროს გენერალურმა დირექტორმა ზურაბ ნაყეურმა წერილობით გვეცნობა, რომ რუსთავიორის გადაცემა არჩევანში მონაწილეობის გამო ჩვენს 4 თანამშრომელს შეუჩერა უფლებამოსილება. მიზეზად კი არხის რეპუტაციის შესაძლო შელახვა დასახელდა. ასეთი განცხადების შემდეგ თავისთავად კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა გადაცემების ეთერში გაყვანა, რადგანაც მაესტროს მენეჯმენტმა შრომითი ხელშეკრულება შეუჩერა გადაცემის მთავარ პროდიუსერსა და ბიზნეს კონტაქტის წამყვანს. გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ანალოგიური ქმედება გუნდის ყველა წევრის მიმართაც განხორციელებულიყო. როგორც თქვენს მიერ 2 ივნის ბიზნეს კონტაქტის ანალიტიკისა და საქმიანი დილას გუნდის სახელზე მოწერილ წერილში განმარტავთ ამ გუნდის წევრების თამუნა ქემერტელიძის, ელენე კვანჭილაშვილის, თელარა გელანტიასა და ბექა ბაციკაძის უფლებამოსილების შეჩერების მიზეზი 31 მაისს ტელეკომპანია რუსთავი 2-ის გადაცემა არჩევანში მონაწილეობაა. გუნდის ქვემოთ ჩამოთვლილი წევრები გაცნობებთ, რომ ჩვენ ზემოთ ხსენებულ გადაცემაში არ ვიმყოფებოდით მხოლოდ და მხოლოდ მოუცლელობის გამო და სრულიად ვიზიარებთ თამუნა ქემერტელიძის, ელენე კვანჭილაშვილის, თელარა გელანტიასა და ბექა ბაციკაძის პოზიციას. ამ გადაცემის ეთერში გასვლის შემდეგ მაესტროს 3 ივნისის სატელევიზიო ბადეში საქმიანი დილა და ბიზნეს კონტაქტი აღარ იყო და შემდეგ დაიწყო TV Pirveli. TV Pirveli-ზე ეთერი ბიზნეს კონტრაქტით დავიწყეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, თქვენ უყურებთ ბიზნეს კონტრაქტს TV Pirveli-ზე და გვისმენთ რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით FM 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. მე ბექა ბაციკაძე ვარ. იყო ცვლილებებიც. ახალ გამოწვევებთან შეჭიდებულებს წევრები გამოგვაკლდა. დავები გაგრძელდა არა მხოლოდ შრომით ურთიერთობებზე, მალევე სავაჭრო ნიშნის საკუთრება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. სამართლებრივი დავების ფონზე ახალი სეზონი საქმიანი დილით გიორგი ისაკაძესთან ერთად დაიწყო. მალევე რებრენდინგი დაიგეგმა. ბიზნესისა და ეკონომიკის ამბების საქმის კურსში ყოველ სამუშაო დღეს ბექა ბაციკაძე გაყენებ. პარასკევი ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკის დღეა. ქალების ნარატივი ყოველ სამუშაო დღეს. ჩვენ კიდევ გავიზარდეთ. შეიქმნა პლატფორმა ინიციატივიანი, წარმატებული მენეჯერი ქალებისათვის. გვანცელ აღიძესთან ერთად. დღეს TV Pirveli-ის ეთერში ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი კვირაში 30 საათს ავსებს. მე ეს პროექტები დახურვისთვის რომ არ შემიქმნია, ამას კიდევ ბევრჯერ გავიმეორებ და დარწმუნებული ვარ, ღირსეულად შევძლებთ გაგრძელებასაც. აი ეს არის ყველაზე მთავარი გაგრძელება და მონაპოვარი, რაც საქმის კურსის, ანალიტიკას, საქმიანი დილას, ქალების ნარატივის
და კიდევ მრავალი სხვა პროექტის 30 კაციან ჯგუფს, 32 კაციან ჯგუფს გვაქვს. ეს არის თუთა ბარჯაძე, რომელიც არის გიორგი ბარჯაძის და ნინი ლონგურაშვილის ულამაზესი შვილი და ფაქტიურად ეს არის ბიზნესმედია საქართველოს 2017 წლის ბეიბი ბუმის დასაწყისი. აი ზუსტად თუთას სახელობით გილოცავთ დღევანდელ დღეს, ულოცავ ნინი ლონგურაშვილს, ულოცავ ყველას ამ სტუდიაში ყოფთ და ჩვენს მაყურებელს და რადიომსმენელებს ნინოობას და გისურვებთ, რომ ყველაფერი ისე გაგრძელდეს, როგორი წარმატებითაც, როგორი შემართებითაც, სირთულეებით, მაგრამ შემართებით და მიზანდასახულად გავაგრძელებთ და მივიყვანეთ ბოლომდე ჩვენ ეს ამბავი. გავუქმნი ხელი მაგ? იცი რა, სატელევიზიო სფეროში შეხედულებისთვის საკმაოდ რთული წარმოსადგენი იყო და ეხლაც არის. 30 ადამიანმა როგორ შეიძლება შექმნას დღეში 6 საათიანი ბადე, შეავსოს კონტენტი და ეს გამოდის კვირაში 48 საათიანი. ჩვენ ეს შევძელით, ყველას ეჭვიეპარებოდა, ყველაფრის მიუხედავად, თუმცა ჩვენ კიდევ ბევრსაც შევძლებთ და მე დარწმუნებული ვარ, მეტი პროექტებიც დაგვემატება და კიდევ უფრო მეტ შევავსებთ და შესაძლებელია. მოწოთა სულ რაღაც თვენახევარში გავაგზავნეთ დაახლოებით და ეს იყო პასუხი იმაზე, რაც ერთი წლის წინ მაესტროს მენეჯმენტმა მიიღო და მე მგონი ღირსეული პასუხი, რომელიც ასევე ღირსეულად უნდა გაგრძელდეს სამომავლოდ. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი დღეს საკმაოდ საინტერესოდ არის და როგორც თათიამ თქვა, როცა პრინციპში დილა უთენია იწყება და არ ვიცი მე როდის მთავრდება, პრაქტიკულად არ მთავრდება და მე მაინც მგონია, რომ ვერც დასრულდება ვერასდროს, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ დასაწყისი. 6 საათი ნამდვილად არის ჩვენთვის ის მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ძალიან ვაფასებთ ტელეპირველთან, მის მესვეურებთან პარტნიორობას, რომლებთანაც ერთად მოგვეცა საშუალება აღნიშნული პროექტების განხორციელების. ჩვენ ვაფასებთ ჩვენ ყველა პარტნიორს, მათ შორის მათ, ვისთანაც ერთად საქმიანად უძღვებით ყოველდღიურად ამ 6 საათიან კონტენტს. მე მოგესალმებით და პრინციპში შემიძლია მხოლოდ ის თქვა, მიუხედავად იმისა, რომ შარშან დისტანციურად ვადევნებდი ამ ყველაფერს თვალს და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ახლოს იყო ეს ყველაფერი, მაინც განსაკუთრებულად მინდა აღვნიშნო ის შესაძლებლობა, რომელიც დღეს ბიზნესმედია საქართველოს გუნდის წარმომადგენლებთან ერთად შემიძლია რომ გავინაწილო. ეს არის გუნდი, რომელთან დაკავშირებითაც ყოველთვის განსაკუთრებული დამოკიდებულება იყო დღე პირველიდან და დარწმუნებული მომავალშიც ანალოგიურად გაგრძელდება. 3 წლის იუბილეს როცა ზეიმობდით სულ რაღაც რამდენიმე კვირის წინ ნინიმ ჩემი ვიდეო დაჭრა სრულად არ გააკეთა, იმიტომ რომ ბევრი ვილაპარაკე, ალბათ ბევრის თქმა შეიძლება კიდე ამ გუნდზე, მაგრამ მინდა ვთქვა ერთი, რომ ბიზნესმედია საქართველოს არ არის მხოლოდ გუნდი, რომელიც ხნის ეს 6 საათიან პროდუქტს, ან არ არის მხოლოდ მეგობრებით დაკომპლექტებული გუნდი, თუმცა ეს მეგობრობა დაიწყო, რა თქმა უნდა, ერთად ერთ სამსახურში შეკრების შემდეგ. ეს არის ჩვენი ცხოვრების სტილი, რომელიც დილით ადრე იწყება. მთელი დღის განმავლობაში განყოფებთ საქმის კურსში და კვირის ბოლოს გაქვთ შესაძლებლობა, რომ იყოთ ისეთი კომპეტენტური სტუმრების და ისეთი ანალიზის მოზიარეები, რომელსაც ელენე კვანჭილაშვილი ამზადებს. ანა, აქვე აუცილებლად ვთქვათ ქალების ნარატივიც, რომელიც ახალი გადაცემა არის კი ნამდვილად და რომლის მაყურებელიც ძალიან დიდია და იმედია კიდევ უფრო გაიზრდება და ჩვენ გუნდის წევრები ყოველდღე ვცდილობთ რომ ვიპოვოთ საინტერესო ადამიანები, ქალები წარმატების ფორმულით და იმ წარმატებით, რომელსაც დღესდღეობით უძღვებიან და იმედი მაქვს, რომ გაუძღვებიან სამომავლოდ და ჩვენ ამ პროექტებით კიდევ ერთხელ ვამტკიცებთ იმას, რომ ამ ქვეყანაში კეთდება ფული, კეთდება სწორად და არის შესაძლებელი წარმატების მიღწევა. ამ ყველაფერს მე კიდევ იყო იმისაც, ანუ განთავისუფლება იყო იმის საწყის, რომ ახალი გადაცემები გასულა. ამ ტემპით თუ იმსჯელებ და ეს თქვა ამ რეალობიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს იყო საუკეთესო პირველი განთავისუფლება ჩემი წინა სამსახურიდან, ჩემი ცხოვრების განმავლობაში და ამ ყოველ წარმატებაში ძალიან მნიშვნელოვანი რამ მინდა დავამატო, ძალიან ბევრი რიცხვი, რასაც ჩვენ რეალურად ყოველდღიურად ვქმნით. დღეს ბიზნესმედია საქართველოს 6 საათიან სატელევიზიო პროდუქტის გენერირებს რიცხვები ჩვენს გუნდს რომ უყვარს ამას ნამდვილად შეამჩნევდით ჩვენ დავითვალეთ და აი შედეგიც ეს არის. საქმის კურსი წლის განმავლობაში საშუალოდ 1025 სიუჟეტს გიმზადებთ. საქმიანი დილა 616-ს, ქალების ნარატივი 241 და ანალიტიკის მაყურებლისთვის 123 სიუჟეტი მზადდება.
შთამბეჭდავია სტუმრების რაოდენობაც, წლის განმავლობაში სტუმრების რაოდენობა ლიდერობას საქმიანი დილა ართმობს, სამსაათიანი ეთერი ყოველ სამუშაო დღეს წლიურად ჯამში 2050 სპიკერს აგროვებს საქმის კურსში 820, ქალების ნარატივი 410 და ანალიტიკის შემთხვევაში სტუმრების რაოდენობა 123-ია. ეს კი მე მგონი ყველაფერზე მეტყველებს, ხო? და ნინი ლონგურაშვილი მიუხედავად იმისა, რომ დილ ბავშვთან ერთად მოვიდა, თუთაც დილ მივესალმები და მივესალმები ყველა ბავშვს დღევანდელი დღიდან გამომდინარე 1 ივნისი არის და იქ იმის დასტურადაც და ეს არ არის რაღაც ნიშნის მოგება, რომ ჩვენ უბრალოდ ვაგრძელებთ ყოველთვის წინსვლას. ნინი კიდევ შემოგვიერთდება გადაცემის მსვლელობისას, ამჯერად უკვე ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღის აღნიშვნას შემოუერთდება, თუთასაც წაიყვან? თუთასაც წავიყვან შუმბალენში, ახლა არ ვიცი, დილით კი გამაფრთხილებ არ ვილაპარაკებ ახლა ჩართვაშიო დაგაცდიო, მაგრამ შევეცდები. მეც მინდა რომ ჩვენ მაყურებელს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მიულოცო და ასევე ნინოობა, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია დღეს აღნიშნავს და თქვენც ასევე გიორგი ჭაღარის მიუხედავად გილოცავ ბავშვთა საერთაშორისო ჩვენი მაყურებელი შეეჩვია ყოველწლიურად ამ დღის აღნიშვნას თბილისის სხვადასხვა უბანში ბავშვებისთვის გასართობ ღონისძიებასაც. 1 ივნისია საქართველოში ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს აღნიშნავენ. ყველა ბავშვს აქვს უფლება თანაბრად იყოს დაცული მიუხედავად რელიგიის, ეროვნების, კარნისფერის და სხვა განსხვავებების. ეს კი ნიშნავს, რომ ნებისმიერი პატარა დაცული უნდა იყოს დისკრიმინაციისგან და ყველა ბავშვის უფლება დაცული იყოს მათი ჭეშმარიტი ინტერესი, რომელიც გულისხმობს ბავშვთა კონვენციით აღიარებული ყველა უფლების დაცვის და რეალიზაციის უზრუნველყოფას. მნიშვნელოვანია ყველა გადაწყვეტილებაში, რომელიც ეხება ბავშვთა განათლებას, აღზრდას, კეთილდღეობას თუ პირად ცხოვრებას, წამყვანი ღირებულება ენიჭებოდეს ბავშვების ჭეშმარიტ ინტერესს. კონვენციის მიხედვით ბავშვთა უფლება გამოითქვას აზრი და მონაწილეობა მიიღონ მათ საკუთარი ცხოვრებასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებებში. თუთას არ ვლაპარაკია დღეს დილით, მაგრამ გაწნებული ვარ გაუხარდებოდეს საქმიანი დილაში სტუმრობა. მათ აქვთ უფლება ჰქონდეთ და გამოხატონ საკუთარი აზრი. მოусმინონ და მათთან ერთად იმსჯელონ, გაითვალისწინონ და გაიაზრონ ის შეხედულებები, რაც უფროსებიდან მოდის. ამავე დროს მნიშვნელოვანია ამ აზრის ჩამოყალიბებაში თავად უფროსებმა გაგვიწიონ დახმარება და თქვენთვის აუცილებელი და სასარგებლო ინფორმაცია მიიღოთ. პოზიტიური შედეგები ერთმანეთს შორის გაზიარებული პასუხისმგებლობით მიიღწევა. ბავშვთა საერთაშორისო დღეს გილოცავთ. დღეს 1 ივნისია და მოით ნახოთ კიდევ რით არის გამორჩეული დღევანდელი დღე. 1 ივნისს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ეს თარიღი 1959 წლის ნოემბერში ქალთა საერთაშორისო დემოკრატიულმა ფედერაციამ დააწესა და 1950 წლიდან მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ყოველწლიურად აღინიშნება. მისი მიზანია საზოგადოებრივი აზრის მობილიზება მსოფლიოს საფრთხეებისგან ბავშვთა დაცვის გარშემო, ზრუნვა მათი ჯანმრთელობისა და დემოკრატიული აღზრდა განვითარებისათვის. 1 ივნისის აღნიშვნა წარმოადგენს იმის შეხსენებას, რომ სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს თითოეული ბავშვის კეთილდღეობა, რაც გულისხმობს მათი სიცოცხლისა და ჯანმრთელობის, ხელმისაწვდომი განათლებისა და ცხოვრების სათანადო პირობებით სარგებლობის უფლება და განხორციელებას. ამ დღეს მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში სხვადასხვა სახის ღონისძიებებით, გასართობი თუ შემეცნებითი აქტივობებით აღნიშნავენ. 1906 წლის 1 ივნისს დაიბადა გამოჩენილი ქართველი კომპოზიტორი, პედაგოგი და საზოგადო მოღვაწე ანდრია ბალანჩივაძე. ის ახალი ქართული საკომპოზიტორო სკოლის ფუძემდებლად მიიჩნევა. სახელგანთქმული კომპოზიტორის მელიტონ ბალანჩივაძის შვილმა მუსიკის შესწავლა პეტერბურგში დაიწყო. 1918-ში კი განაგრძო ქუთაისში, მამის მიერ დაარსებულ სამუსიკო სასწავლებელში. შემდეგ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია დაამთავრა ფორტეპიანოსა და კომპოზიციის განხრით. ბალანჩივაძე ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდში იწყებს მუსიკის სფეროში მოღვაწეობას. მისი მოწაფეები იყვნენ რევაზ ლაღიძე, ალექსანდრე შავერზაშვილი, შოთა მილორაბა, ბიძინა კვერნაძე, მერი დავითაშვილი და სხვები. 1941-49 წლებში ანდრია ბალანჩივაძე ფილარმონიის სიმფონიური ორკესტრის სამყადრო ხელმძღვანელის ფუნქციებს ასრულებდა. ბალანჩივაძის დამსახურებაა ქართული მუსიკის არაერთი ჟანრის ფორმირება. ის ავტორია პირველი ქართული ბალეტისა „ზეჭაბუკე“, რომლის პრემიერაც გაიმართა 1936 წელს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე. 1980 წლის 1 ივნისს მაუწყებლობას იწყებს ტელეკომპანია CNN. ამერიკული ტელეკომპანია ახალი ამბების 24 საათიანი მაუწყებლობით ტედ ტერნერმა დააარსა. თავიდან მეწარმე მორი მოკრძალებული ტელესადგური შეიძინა ატლანტასა და შარლოტში. ტერნერის მთავარი მიზანი 24 საათიანი საკაბელო ქსელის აწყობასა და ინფორმაციის მთავარი მიმწოდeblis სტატუსის დამკვიდრებაში მდგომარეობდა. 1980 წლის 1 ივნისის საღამოს 6 საათზე ეთერში გავიდა საკაბელო ტელევიზიის პირველი გადაცემები. თავდაპირველად არხს 1,700,000 აბონენტი ჰყავდა და უზარმაზარ ფინანსურ
ფინანსურ ზარალს განიცდიდა. თუმცა ტერნერი არ ნებდებოდა და ტელევიზიის თანამშრომელთა გუნდს ენთუზიაზმით აკომპლექტებდა. ახალ ამბებს CNN-ი გადასცემს 38 კოსმოსური თანამგზავრის სიგნალების საშუალებით, რომელთა ხილვაც შესაძლებელია 2 მილიარდი მაყურებლისათვის მსოფლიოს 212 ქვეყნის ტერიტორიაზე. კიდევ ერთხელ გმადლობთ თქვენი ყურადღებისთვის, გმადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. რა თქმა უნდა, TV Pirveli-ზე, რადგან საქმიანი დილა მხოლოდ აქ არის და გმადლობთ იმისთვის, რომ გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. პრინციპში დგება ბიზნეს სიახლეების დროც, თუმცა მე არ შემიძლია არ გამოვეხმაურო თბილისიდან გაუჩინარებული აზერბაიჯანელი ჟურნალისტის ავგან მუხთარლის უკაცრავად ავგან მუხთარლის სასამართლოს მას სამთვიანი წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. აზერბაიჯანის პროკურატურამ ჟურნალისტი მუხთარლი ბრალი სამართალდამცავებისათვის წინააღმდეგობის გაწევის, საზღვრის უკანონო კვეთისა და კონტრაბანდის ბრალდებით წაუყენა. ავგან მუხთარლი, რომელიც საქართველოში გაუჩინარდა, ამჟამად ბაქოშია დაკავებული. მისი თქმით, თბილისიდან მის გადაცემაში ქართველი სამართალდამცავებიც მონაწილეობდნენ, ადვოკატების თქმით, ჟურნალისტი ნაცემია. მას სავარაუდოდ ნეკნიც აქვს გატეხილი. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას თავისუფლების უკანონოდ აღკვეთის მუხლით აწარმოებს. გარდა იმისა, რომ სრულ და უპირობო სოლიდარობას უცხადებთ აზერბაიჯანელ ჟურნალისტს, რომელიც სრულიად საეჭვო ვითარებაში აღმოჩნდა მშობლიურ ბაქოში, მინდა ერთი რამ შეგახსენოთ. ეკონომიკური აღმავლობისთვის ცხადია მნიშვნელოვანია გადასახადების დაბალი დონე და პროგნოზირებადი გარემო, მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანია მაღალი რეპუტაციის და ეფექტური სასამართლო მმართველობა. რა თქმა უნდა, კარგია ინფრასტრუქტურაზე დახარჯული მილიარდებით, თუმცა ეს მორიგად ფუჭი დახარჯული თანხები იქნება თუ საქართველო არ იქცა რეგიონალურ ფინანსურ ცენტრად და სხვადასხვა მიმართულებების ჰაბად. ეს კი ასეთი ფაქტების ყოველთვის კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. ასეთი ფაქტების შემთხვევისას ყოველთვის კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება, რადგან ვერ გავხდებით ფინანსური ცენტრი თუ არ უფრთხილდებით საკუთარ და უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, მათ უფლებებს და ქონებას. ეს აქსიომატურია. კარგი, გამიგრძელდა პროლოგი. კიდევ ერთხელ გილოცავთ ნინოობას და ბავშვებს მიულოცეთ ასევე 1 ივნისი, მათი დღე არის, ბავშვთა საერთაშორისო დღე. ვინაცვლებ ანა ლაპიაშვილთან, მას კიდევ ერთხელ მივესალმები და მასთან ერთად ყველას უსურვებ წარმატებულ და შემოსავლიან დღეს. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ ჩვენს ტელემაყურებლებს TV Pirveli-ზე და რადიო მსმენელებს რადიო ჰერეთზე და თბილისზე ბიზნეს სიახლეებით კი რამდენიმე წამში გიერთდებით. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილის მარიამ ვალიშვილის განცხადებით, მთავრობა მილიარდის დახმარებით ენერგოსექტორში ფისკალური რისკების შეფასებაზე იმუშავა და ამ პროცესში გამოიკვეთა, რომ ევროპის ელექტროენერგეტიკულ ბაზარზე არსებული ფასები საქართველოში გენერაციის ახალი ობიექტების მშენებლობისთვის საკმარი საფუძველს არქმნის. ამასთან დაკავშირებით მან საქმის კურსთან საერთაშორისო სავალუტო ფონდის იმ რეკომენდაციის შეფასებისას განაცხადა, რომელიც ენერგოსექტორში ამ რისკების შემცირებას ეხება. სავალუტო ფონდის რეკომენდაცია უკვე დიდი ხანია არის, რომ მოხდეს ფისკალური რისკების გარკვეული შეფასება, რომელიც არ არის გარანტირებული, რომ შედგება, არამედ ეს შესაძლო თეორიული რისკებია ძალიან დაბალი ალბათობით, ამბობს ვალიშვილი. და აღნიშნავს, რომ მიუხედავად ამ თეორიული რისკებისა, სექტორი სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერას საჭიროებს. საქართველოს რკინიგზას გადაზიდული ტვირთების რაოდენობა შეუმცირდა კომპანიის ვებგვერდის ინფორმაციით 2017 წლის იანვარ-აპრილში რკინიგზით 3.625.560 ტონა ტვირთი გადაიზიდა, რაც 127.768 ტონით ნაკლებია, ვიდრე ეს 2016 წლის 4 თვეში იყო. ტვირთების სრული მოცულობიდან 586.786 ტონა ადგილობრივ ტვირთებზე მოდიოდა, ექსპორტზე კი 314.412 ტონა. იმპორტზე 662.450 ტონა, ტრანზიტზე კი 1.961.912 ტონა. იანვარ-აპრილის მონაცემებით გადაზიდული ტვირთების მოცულობით ნედლი ნავთობი და ნავთობპროდუქტები ლიდერობს.
იანვარ-აპრილში საქართველოს რკინიგზით 1,710,885 ტონა არის ნავთობპროდუქტები გადაიზიდა. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ 2016 წლის იანვარ-აპრილში იგივე მოცულობა იყო 1,719,671. მარცვლეული და მარცვლეულის პროდუქტები 105,507 ტონა. 2016-ში ეს სულ რაღაც 96,091 ტონა იყო. შაქარი და შაქრის ნედლეული 131,585 ტონა. 2016 წლის იანვარ-აპრილში კი 156,128. ეს სავარაუდოდ აქ არის შაქრის ქარხნის გაჩერების გამო არის ეს დრამატული კლება. რკინის და მანგანუმის მადანი 119,951 ტონა. 2016 წლის ანალოგიურ პერიოდში კი სულ რაღაც 92,626. ფერადი ლითონები და მადანი 155,000 თითქმის 2016 წელს გაცილებით მეტი იყო 168,588. ქიმიური და მინერალური სასუქები თითქმის 199,000 ტონა, მაშინ როცა 2016 წელს ეს იყო 172,000 ტონა. და კიდევ ერთი თემა, რომელიც დედაქალაქში მაცხოვრებლებისათვის განსაკუთრებით პრობლემატური და მნიშვნელოვანია. თბილისში 10 ლოკაციაზე პარკინგების მოსაწყობად ტენდერი უახლოეს პერიოდში უნდა გამოცხადდეს. დედაქალაქის მერის მოადგილე ამბობს, რომ ქალაქში 4,000 საპარკინგე ადგილი უნდა გაჩნდეს. ჩვენი აზრით, ივნისში გამოცხადდება აუქციონი, დარჩა ბოლო იურიდიული ნიუანსები, ამბობს ლექვინაძე და ის აზუსტებს, რომ საუბარია გრძელვადიანი იჯარის ფორმით ადგილების გაცემაზე. პროექტი, რომელზეც კერძო სექტორის მხრიდან წინასწარი ინტერესი უკვე არის, როგორც მიწისქვეშა, ასევე მიწის ზედა სადგომების მოწყობას ითვალისწინებს. ინვესტიციას კი სრულად კერძო სექტორი გაიღებს. 31 მაისს პოლიციის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების გამართვა 320,000 ლარი დაჯდა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ თანხით მომსახურება პირდაპირ წესით ტენდერის გარეშე შეისყიდა. პირდაპირ შესყიდვისათვის ამ მოცულობის თანხის დახარჯვის თანხმობა შესყიდვების სააგენტომ გასცა. სამინისტროში აღნიშნავენ, რომ პოლიციის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების თარიღი დაგეგმილი იყო, თუმცა მაისის თვეში სახელმწიფო მოღვაწეების მონაწილეობით საზღვარგარეთ დაგეგმილი ვიზიტების გამო ღონისძიების თარიღი მოგვიანებით განისაზღვრა. უწყების განმარტებით ეს გარემოება სატენდერო პროცედურების საშუალებით შესყიდვის ხელი შემშლელი ფაქტორი აღმოჩნდა. ხო, ტენდერებთან დაკავშირებით ცვლილებები სავარაუდოდ უახლოეს მომავალში ამოქმედება. სახელმწიფო ტენდერებში მონაწილე ქართული კომპანიებისთვის პრეფერენციების მინიჭების ინიციატივა პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის. უკვე მზადდება დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელიც ვალდებულებების შესრულების პროცესში ქართულ პროდუქციას გამოიყენებს, 10-დან 12%-მდე შეღავათით ისარგებლებს. როგორც საქმის კურსს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ხელმძღვანელმა ლევან რაზმაძემ განუცხადა, მას შემდეგ რაც მთავრობა შესაბამის დოკუმენტს გამოსცემს, ქართული კომპანიებისთვის შეღავათის გაწევა შემწყიდველი ორგანიზაციებისთვის სავალდებულო გახდება. ასე ანა, მე დარწმუნებული ვარ, რომ შესყიდვებთან დაკავშირებით ჩვენ დღეს გადაცემის თითქმის ბოლო ნაწილში შევძლებთ უკვე საუბარს ზაზა აბაშიძესთან და გიორგი ბაჯელიძესთან ერთად. კითხვები ბევრია. შესყიდვებთან დაკავშირებით ამ თემაზე აუცილებლად მომავალშიც გავაგრძელებთ საუბარს საქმიანი დილის და არ მხოლოდ საქმიანი დილის ეთერში. და კიდევ ერთი ამბავი, თელავში სასტუმრო ჰოლიდეინი გაიხსნება, სასტუმროს ასაშენებლად 15 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს. სასტუმროს გახსნა 2018 წლის ზაფხულშია დაგეგმილი. პროექტის ფარგლებში კი 90%-ით ადგილობრივი მუშახელი დასაქმდება და სასტუმროს გახსნამდე მათი გადამზადება მოხდება. ამასთან სასტუმრო 85 ნომრიანი იქნება და მასში განთავსდება როგორც ღია, ასევე დახურული საცურაო აუზი საკონფერენციო დარბაზთან ერთად. პროექტს შეპს თელავი ახორციელებს და შეგახსენებთ, რომ პროექტი აწარმოა საქართველოში მხარდაჭერით და TBC ბანკის დაფინანსებით უნდა განხორციელდეს, ასევე პროექტის მხარდამჭერია ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკიც. სასტუმრო იქნება დაახლოებით 85 ნომრიანი, საერთო ინვესტიციის რაოდენობა არის 15 მილიონი და დასაქმდება დაახლოებით 65 ადამიანი. ჩვენი ბიზნეს ჯგუფისთვის ეს დიდი გამოწვევა, ვინაიდან ჩვენთვის ეს ახალი მიმართულება, თუმცა აწარმოებს საქართველოს ფარგლებში სახელმწიფოს დახმარებით, TBC ბანკის დახმარებით და EBRD-ის ჩართულობით
ხელი შეეწყობა ამ პროექტის სისრულეში მოყვანას. თუ ძირითადად ქართული ბანკები მაინც ორიენტირებული ვიყავით თბილისში ბიზნესების დაფინანსებაზე, ძალიან კარგი ტენდენცია შეიმჩნევა ბოლო წლების განმავლობაში, როდესაც თბილისის გარეთ ხდება ახალი პროექტების დაფინანსება და მე ბედნიერი ვარ, რომ ასე ვთქვათ, ტურიზმი, რომელიც ძალიან სწრაფად ვითარდება საქართველოში, მოგეხსენებათ, პირველი 4 თვის განმავლობაში ძალიან მაღალი ზრდა და იმედია, რომ ესეთი ზრდა წელს გაგრძელდება. სწორედ მოთხოვნა გააჩნია სასტუმროებზე. 2017 წელიწადი გვექნება ყველაზე რეკორდული წელიწადი საქართველოში უცხოელი ტურისტების თვალსაზრისით და ამ ფონზე მნიშვნელოვანია ნებისმიერი ახალი სიახლე, ნებისმიერი ახალი გახსნილი სასტუმრო, მათ შორის კახეთის რეგიონისაც, კონკრეტულად თელავისათვის ეს სასტუმრო იქნება ერთ-ერთი პირველი ბრენდული სასტუმრო, რაც რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს იმას, რომ მეტი ტურისტი მოვიდოდეთ ჩვენ ქვეყანაში. ბავშვთა საერთაშორისო დღის და თამბაქოს წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით კი გუშინ საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის და თბილისის ხელბურთის ფედერაციის მიერ საჯარო სკოლებს შორის სპორტული შეჯიბრებები ჩატარდა. ორგანიზატორები ამბობენ, რომ მსგავსი პროექტები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია წახალისებული იყოს ბიზნეს სექტორის მიერ. ამასთან აქტივობები ემსახურება მოზარდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას და მასში მონაწილე პირების წახალისებას. ქალაქ თბილისის ხელბურთის ფედერაცია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის მხარდაჭერით 31 მაისს თამბაქოს წინააღმდეგ ბრძოლის დღეს ატარებს ტურნირს ბავშვებში იცხოვრე ჯანმრთელი ცხოვრების წესით, რომელიც ემსახურება არა თამბაქოს, მხოლოდ და მხოლოდ სპორტი, მხოლოდ და მხოლოდ ჯანმრთელი ცხოვრება და ეს პერმანენტულად წელიწადში ერთხელ ყოველ 31 ივნისს მსგავსი ტურნირი ტარდება. ძალიან მომეწონა სახალისო იყო და მე მგონი წელში ძალიან ბევრი უნდა ჩატარდეს. მეც ძალიან კარგად მომეწონა, ტრავმა მივიღე, მშვენიერი დღე იყო და რა ვიცი, აბა ხშირად ჩატარდეს, აბა ეს არის და სხვა მრავალი. სისტემატური ხასიათი აქვს ამას მიღებული, ყოველთვის ხარში გვიდგას ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ყოველთვის აწყობენ ხელბურთის ფედერაცია, თბილისის ფედერაცია. დღეს წელს უბრალოდ ამით მარ შეგვიშალა ხელი, თორემ ძალიან მონდომებულები წამოვედით, მოგებისთვის მოვედით, მომზადებულები და ცოტა გული დაწყდათ, რომ ხელი შეუშალეს ბავშვებს. ამიტომ ნანოტექნოლოგიების განვითარების რეიტინგში საქართველო 99 ადგილზეა რეიტინგში სტატ ნანო შექმნა და მასში 101 ქვეყანაა შესული. რეიტინგის ლიდერები არიან ჩინეთი, შეერთებული შტატები, ინდოეთი, სამხრეთ კორეა და ირანი. რაც შეეხება რეგიონს, მე-12 ადგილზეა რუსეთი, ბელარუსი, 58-ზე, ყაზახეთი 66-ზე, აზერბაიჯანი 77-ზე და სომხეთი 91-ზე. უზბეკეთი 86 ადგილს იკავებს. ტაჯიკეთი კი 93-ს. ყირგიზეთი 98 პოზიციაზეა, თურქმენეთი კი 101 ადგილზე. ახლა დღევანდელ დღის წესრიგსაც გადავხედოთ. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა და დღის წესრიგით შესაბამისად იქნება აწყობილი, თუმცა შევეცადეთ, რომ მაინც საქმიანი ადამიანებისათვის ტრადიციულად და ჩვეულებრივ ძიმე თემებთან დაკავშირებით დაგეგმილი შეხვედრებიც გამოგვერჩია. 10 საათზე 35 საჯარო სკოლაში საქართველოს ვიცე-პრემიერი, განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელავა, სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა ministrთან და სპორტული ფედერაციის წარმომადგენლებთან ერთად სკოლებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების პროექტის ფარგლებში მოსწავლეთა სპორტულ ღონისძიებებს დაესწრებიან და ამ პროექტის მიმდინარეობას თავად შეაჯამებენ. 11-ის ნახევარზე კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში კი საქართველო-ირანის პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობებისადმი მიძღვნილი რიგით მესამე საერთაშორისო კონფერენცია გაიმართება. 11 საათზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გენერალური აუდიტორის პირველი მოადგილე ნინო ლომჯარია გეგმავს მედიას სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საქმიანობის წლიური ანგარიში წარუდგინოს. ასევე 11 საათზე ბავშვთა საერთაშორისო დღეს მწერალთა სახლში პრესკონფერენცია გაიმართება, რომელსაც საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე, მინისტრის მრჩეველი ქეთევან დუბაძე და მწერალთა სახლის დირექტორი ნატა ლომოური გაუწყობია. თემა კი პირველად საქართველოში საბავშვო მწერლების და ილუსტრატორებისათვის იაკობ გოგებაშვილის სახელობის საბავშვო და საყმაწვილო ლიტერატურული კონკურსის გამოცხადება იქნება. ალბათ გახსოვთ, საქმიანი დილაში რამდენიმე თვის წინ დაანონსებული ეს ამბავი. 12 საათზე კი მთავრობის წევრები შეიკრიბებიან ინგოროყვალ 7 ნომერში. ისინი დღევანდელ მთავრობის ხდომაზე განიხილავენ რიგ საკითხებს და აუცილებლად იქნებით საქმის კურსში სწორედ იმ თემებთან დაკავშირებით, რომელსაც დღეს მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები ერთმანეთს გაუზიარებენ. ამისთვის კი აუცილებლად 3 საათზე უნდა უყუროთ საქმის კურსს და საღამოს შემაჯამებელ ეთერს 22 საათსა და 30 წუთზე. ახლა კი უნდა გავიგოთ, როგორი არის ეროვნული ვალუტის კურსი სხვა ვალუტებთან მიმართებაში.
ლარი თავს მყარად გზნობს, გუშინდელთან შედარებით თითქმის კიდევ ერთი თეთრით, 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 2.41-ია. სამაგეროდ შესუსტდა ლარის პოზიციები ევროსთან მიმართებით, 1 ევრო დღეს უფრო ძვირი ღირს ვიდრე გუშინ, მისი კურსი 2.71 მეასედი ლარია. ჯამში ლარი სულ 13 ქვეყნის ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში გაუფასურდა, მათ შორის არ არის ბრიტანული გირვანქა სტერლინგი, თუ ახლოს მომავალში ლონდონში პირდაპირ ფრენების შესაძლებლობის გამოყენებას აპირებთ, მას პინძელი ქვეყნის ვალუტის შესაძენად აქ ერთ-ერთეულზე 3 ლარისა და 10 თეთრის გადახდა მოგიწევთ. სამეზობლოში მოგზაურობის მსურველთათვის ლირას ფასი 68 თეთრია. ამ შემთხვევაში ლარი მოიკოჭრებდა გუშინდელი ვაჭრობის შედეგად ჩვენმა ეროვნულმა ვალუტამ მცირეოდენი გაუფასურება აჩვენა. მყარად გავართ რუსულ რუბლთან მიმართებით, 100 რუსული რუბლის შესაძენად 4 ლარი და 26 თეთრია საჭირო. ეროვნულმა ბანკმა საქართველოს ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონების შედეგებიც გამოაქვეყნა. მათი მონაცემებით 2017 წლის 31 მაისს ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 20 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 5-წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. მათივე ინფორმაციით აუქციონში მონაწილეობა მიიღო 3 კომერციულმა ბანკმა და მოთხოვნამ 53 მილიონ 500.000 ლარი შეადგინა. და კიდევ ერთი ინფორმაცია. აპრილში ვადაგადაცილებული სესხები 42 მილიონი ლარით გაიზარდა და 457.5 მილიონი ლარი შეადგინა ჯამურად. მათი წილი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში 2.3% იყო, ვადაგადაცილებული სესხების 39.6% ეროვნული ვალუტით გახლავთ დენომინირებული. საანგარიშო პერიოდში მთლიანი საკრედიტო პორტფელის დოლარიზაციის მაჩვენებელი 0.6% პუნქტით შემცირდა და 67.1% შეადგინა. ეს არის ფინანსებთან და კურსთან და ეროვნული ბანკისთვის სახაზინო აუქციონთან დაკავშირებით. მოკლედ ახლა გადავიდეთ უკვე მთავარ პროგნოზზე, რომელიც ყველაზე მეტად გაინტერესებს EU დეველოპმენტი და კვლავ ანა ამინდის პროგნოზთან ერთად. პირველი ივნისის მიუხედავად გარემოს ეროვნული სააგენტო არ გვინდობს და თითქმის ყველა ქალაქში, რომელსაც რამდენიმე წამში შემოგთავაზებთ, აცხადებს, რომ იწვიმებს. ამიტომ საქართველოში ჯამში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით შესაბამისად, საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით. დღის მეორე ნახევრიდან კი უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმას თან ელჭექით, ზოგან შესაძლოა იყოს სეტყვაც, იქროლებს დასავლეთის ქარი, რომელიც აღმოსავლეთ საქართველოში დროგამოშვებით გაძლიერდება. სოხუმში წვიმა ამოსალოდნელი და 20 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში ციწვიმებს და 19 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ქობულეთში 20 გრადუსი ამოსალოდნელი, ქუთაისში 22 გრადუსი, ყველა შემთხვევაში ხანმოკლე წვიმა ნავარაუდევი. ზუგდიდში 21 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 23 გრადუსი, ონში 20 გრადუსი, გორში წვიმასთან ერთად 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ცხინვალში კი 22 გრადუსი იქნება. მარნეულში თითქმის 26 გრადუსი მიაღწევს, რუსთავში კი ასევე წვიმასთან ერთად 26 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა. ახალციხეში 19 გრადუსამდე დათბება, ბორჯომში 20 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი 16. ახალქალაქში წვიმასთან ერთად მხოლოდ 15 გრადუსია დღეს ნავარაუდევი, სტეფანწმინდაში კი 13. თელავში ციწვიმებს და 24 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, ხანმოკლე წვიმით იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, დროგამოშვებით ძლიერადაც და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 24 გრადუსი იქნება. მადლობა ანას, მადლობა ჩვენს გუნდს წარდგენისთვის. ჩვენ მოკლე რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რადგან შემოსავლების ამბავია, რომელსაც განსაკუთრებულად TV Pirvels ბიზნეს მედია საქართველოს უსურვებ, თუმცა თემას კომპანია Media Rights Georgia და საკაბელოები სულ რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ. ორი საკაბელო კომპანიის წარმომადგენელი და ხელმძღვანელი იქნება სულ რამდენიმე წუთში ჩვენთან ერთად. თქვენ მათ მოусმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებითაც და ცხადია. გვიყურებთ TV Pirveli-ზე საქმიანი დილა მხოლოდ აქ არის დროებით.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში ახლა დაფუძნებულ კომპანიაზე მედიარაი ჯორჯიასა და საკაბელოს ურთიერთობებზე უნდა ვისაუბროთ. შესაძლო თანამშრომლობაზე შეთანხმება ჯერ ვერ შედგა მათ შორის. საკაბელო ოპერატორები არ გამორიცხავენ, რომ ის 6 არხი, რომელიც ამ კომპანიის ქვეშ გაერთიანდა, საპროტესტოდ გათიშონ. საკაბელო ოპერატორები ერთიან პოზიციაზე შეჯერებისათვის კონსულტაციებს გადიან ეტაპობრივად, ვადამ, რომელიც მათ გადაწყვეტილებისათვის პირველ წერილში მიეცათ, ეს იყო 1 ივნისი გაფრთხილების წერილით. ახლა გადაიწია უბრალოდ ესეც არაფორმალურად. რა ხდება მოლაპარაკების მაგიდასთან, თუ ის საერთოდ არსებობს და როგორია საკაბელოების პოზიციები ამ თემაზე გავაგრძელებთ უკვე ჩვენ სტუმრებთან საუბარს. გია გოგიტიძე საკაბელო ოპერატორ STV1-ის დამფუძნებელს და კობა ციმაკურიძე საკაბელო ოპერატორ შონის დამფუძნებელს მასპინძლობს საქმიანი დილაში. დილა მშვიდობის, მადლობა რომ ხართ. CTV-ია თუ STV-ია? KTV. ან KTV. დილა მშვიდობის. თქვენ თბილისის უბნებში თბილისის საკაბელო ოპერატორი. ამას ესეც დავუძოთ. რა როგორც ვიცი, გუშინ წინ იყო შეხვედრა თქვენს კოლეგებთან, კონკურენტებთან, პარტნიორებთან, ყველასთან. საბოლოო შედეგი და გადაწყვეტილება იყო ერთი ვარიანტი, რომ შესაძლოა გაითიშოს 6 არხი. თუ არის დღეს პოზიცია ჩამოყალიბებული ამაზე? რა ვადებზია და თქვენ და მე ბატონ გიასთან. რაც შეეხება ჩვენ შეკრებას, ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი აზრი, ყველამ გამოხატეთ. რა თქვით ჩვენი აზრი, სადაც იყო ერთსულოვნება რა მიღწეული, რომ ყველა ერთ აზრზე ვართ, რომ არ შეიძლება ასეთ ყველა შევთანხმდით იმაზე, რომ აი ესეთი სიტუაციიდან გამომდინარე უნდა გაითიშოს ეს არხები. არავის არ აქვს სურვილი, რომ გადაიხადოს ის თანხა, რასაც ისინი ითხოვენ. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ აი ეს ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი იმასთან დაკავშირებით, რომ აქ იყო ტელევიზიებიდან იყო პირდაპირ წერილით ინფორმაცია ჩვენთან მოსული, არავით არის სხვა კონტაქტი არ ყოფილა რა. ამ შემთხვევაში ტელევიზიები ბატონ გოგო თუ მედიარაი ჯორჯი. მედიარაი ჯორჯიდან იყო წერილი მოსული. თვითონ მაუწყებლებიდან არაფერი კონტაქტი არ ყოფილა. თქვენ წადეთ კონტაქტი? არა, არ გვეცდია, იმიტომ პირდაპირ წერილი მივიღეთ. ხო, მე ტელევიზიის წარმომადგენლები არიან. ტელევიზიის წარმომადგენლებიდან თვითონ არ ყოფილა არანაირი კონტაქტი. 25 მილიონი, რომელიც ამ სტუდიაში დავთვალოთ ბატონ გია, რაც ჯამში გამოდის ამ კომპანიის მხრიდან, აქ არ არის საუბარი ცხადია მსხვილ კომპანიებზე, როგორც არის სილქნეთი ან მაგთი. საუბარია თქვენზე, საუბარია ძალიან ბევრ მოთამაშეზე ბაზარზე. და ჩვენ დავთვალეთ სილქნეთის წარმომადგენელთან ერთად დაახლოებით 25 მილიონი გამოდის წლიურად, რასაც ეს კომპანია მოუყრის თავს იმ შემთხვევაში თუ დათანხმდებოდნენ ბაზრის მოთამაშეები. სწორია? ეს ციფრი ამდენ სწორად არის დათვლილი. რა არის, იცით, მე საერთოდ ვერ ხვდები საიდან დათვალეს ეს ციფრი. თუ პრინციპ საიდან დათვალეს ეს ციფრი? მათ იციან რამდენი არის მოგება მაგალითად ჩვენს გაერთიანებაში. ვინმე მეს იცის, ვკითხავ ვინმე. არავინ, ხო აი, როგორ დათვალეს ეს, რომ ესე იგი მე მინდა აბონენტიდან 4 ლარი, შემდეგ ეს 4 ლარი გაამრავლეს აბონენტების საერთო რაოდენობას და მიიღეს საკმაოდ მსუხე თანხა. ჩემის აზრით ესე დათვალეს რა. იმიტომ რომ სხვანაირად როცა არიციან მათ მე მოგება რამდენი მაქვს, როგორ უნდა გამომიყვანონ? არაფერი ერთი და იგივე არ არის შესაბამისად ყველა იმ საკაბელოში თუ პროდუქტის ხომ. აი რა პრინციპით მოხდა მაშინ ამ მატების დადგენა, ანუ როგორ მატების დადგენა, იცით როგორი რაღაც არის, მაგალითად 15 ლარიდან რჩება 97 თეთრი მოგება. ესე იგი, პრინციპში ჩვენმა გაერთიანებამ რო გადაუხადოს ამათ 4 ლარი და ეს 4 ლარი არ არის, 4 ლარი DGG-ს გარეშეა, ამას DGG-ს უნდა დაამატოთ. სწრაფი გადახდის აპარატების პროცენტი საშუალოდ 50 თეთრი. ეს ისე არის 5-ზე, 6 ლარზე, როგორც არაფერი. ჩვენმა სასტიკი წინააღმდეგები, რომ არ გვინდა ჩვენ აბონენტებს გაუძვიროთ ეს. დღეს რო 15 ლარს იხდის, ხვალ უნდა გადაიხადოს 20-21 ლარი. იმიტომ რომ უყუროს ამ 6 არხს. არის მეორე ვარიანტიც, რომ არის ხალხი, რომელიც სულ არ უყურებს ამ ტელევიზიებს, რატო უნდა ვაიძულო, რომ გადაიხადოს ამაში ფული? არ უყურებს ამას. ხო? საიდან მოიტანეს ეს 25 მილიონი ჩემთვის გაუგებარია იმ ბაზისური პაკეტიდან, რომელიც უნდა შესთავაზოთ ამ შემთხვევაში თქვენ მომხმარებელს, იმიტომ რომ ეს მასკების პრინციპის დარღვევა იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ წინააღმდეგები იქნება. მე ჩვენ 2000 აბონენტთან ჩავატარეთ გამოკითხვა. იცით რამდენმა პროცენტებად თქვა რომ გადავიხდი. ჩვენ უთხარით რომ ცალკე დავაპაკეტებთ ამას ციფრულში და ვისაც სურვილი ექნება იყიდონ.
ამ 6 არხს. ამ 6 არხს. საუბარია იმედი, რუსთავიორი, მაესტრო, მარაო, კომედი, GDS. 2000 აბონენტიდან 5%-მა თქვა შეიძლება დავაყრე. შეიძლება. ისიც კიდე კითხვის ნიშნის ქვეშ დაგიწყო. ხო, ისიც კითხვის ნიშნის ქვეშ არის, იმიტომ რომ რა არის იცით ჩვენ დიდი გამოცდილება მაქვს ამაში. როგორც კი აბონენტთან მიდი უდგება საკითხი ფულიც გადახდის 60% უარს ამბობს. აი 5%-დან 60% არ გააკეთე. რა გეკნებათ მასკერის პრინციპიდან გამომდინარე ვალდებულება რომ ის აუცილებლად უნდა იყოს ბაზისურ არხებში. ძალიან საინტერესო კითხვა არის, იმდენად რამდენადაც როდესაც მასკერის კანონი შემოვიდა, მანდ იყო ორი მხარე. ანუ მასკერი და მეორე რა იყო მასოფერი. ეს შევიდა საქართველოს კანონმდებლობაში. შემდეგში რაღაცა ჯადოსნური მეთოდით მასოფერი გაქრა. აღარ არის დღეს კანონში. ანუ მასკერი დარჩა. მარტო მასკერი დარჩა. ეს რას ნიშნავს ახლა რო იყოს გასაგები მოსახლეობისთვის? მასკერი ნიშნავს იმას, რომ მე ნებართვის გარეშე, თქვენი ნებართვის გარეშე მე თქვენ ტელევიზიას ვერ ჩავთავთ. აი მასკერი და მასოფერის კანონი სწორედ მაგით იყო საინტერესო, რომ მე თქვენ ტელევიზიაზე ვალდებული ვიყავი ჩამერთოთ, არ მჭირდებოდა თქვენგან ნებართვა. მასოფერი გაქრა, დარჩა მასკერი. ან შესაბამისად კანონი დარღვევაც არის. მოქმედებაში თავისუფალი. ის რასაკვირველია. ის ამბობს კიდევა, ჩვენ თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრობთ, ჩვენთან კაპიტალიზმია. მე ვხედი ჩვენ პროდუქტს. პრელუდია ხო არისო? ბატონგია, აი ამ ამბების ეგ აი თავიდან უგირ კანონის მასოფერი გაქრა მაშინ. ეს დიდი ხანია გაქრა, ეხლა არ გამქრალა. 2011 წლის. ხო, სადღაც მაგ პერიოდში. რას მიაღწევს ჩამში Georgian Media Rights ბატონკობა? ამ ყველაფრით, იმიტომ რომ გასაგებია KTV, გასაგებია თქვენი კომპანია, მაგრამ თქვენ ფაქტიურად დღეს ახმოვანებთ ბევრის მოსაზრებას, იმიტომ რომ ამ შეხვედრის აქტიური მონაწილენი ხართ. რა არის ის სავარაუდო გადაწყვეტილება, რაც ბაზრის ძირითადი მოთამაშეები გავლენ? თქვენი აზრით ცხადია. არ ვიცი, ჩვენი აზრით ის არის, რომ ჩვენ ვაპირებთ ამ არხების გათიშვას. ყველა ოპერატორი ასე შევთანხმდით, ეხლა გარკვეულ მემორანდუმზე მუშაობთ და ხელმოწერებსაც გავაკეთებთ ამასთან დაკავშირებით. არ ვიცი, ისინი როგორ მოიქცევენ. რაც ახლა ბატონო გიაგოგიტიზე მოგვიყვა, ანუ ეს ქცევა მომხმარებლისა. შეიძლება ითქვას, რომ რაღაც დონეზე უნივერსალურია და პრინციპში თქვენს აბონენტებს რო გაეკეთებინათ, დაახლოებით იგივე განწყობა. ეხლა რა ხდება? მაგენ ჯერ ერთი ცალკე პაკეტზე ეს ჩვენი აზრი უბრალოდ თქვით, რომ აი დაუშვათ, დაშვება გავაკეთებთ, აი ცალკე პაკეტში რო ყოფილიყო და რაღაცა, იმიტომ რომ აბონენტის გარკვეული ნაწილმაც გამოხატა ესეთი რაღაცა, რომ თუ ცალკე პაკეტში გააკეთეთო, ეხლა და ვისაც უნდა ვიყიდოსო, თვითონ ადამიანებმა გამოხატა, აბონენტებმა გამოთქვეს ესეთი აზრი. აქედან გამომდინარე, ეხლა თვითონ ეს კომპანია ამაზე თანახმა არ არის. თვითონ უწერიათ პირდაპირ წერილში ყველა აბონენტიდან და არა მარტო ყველა აბონენტიდან, ყველა მოწყობილობიდან. მოწყობილობა იმას ნიშნავს, რომ ადამიანს თუ სახში აქვს 1, 2 ტელევიზორი ან 3 ტელევიზორი, იმ საათითაოდ ამ ტელევიზორებიდან უნდა მოიყოს ეს ფული და არა აბონენტიდან ესე ვთქვათ ერთი. ესე ტელევიზორებიდან იყოს. ბოდიში კიდევ ერთხელ დავაზუსტო, ის ყოველ შემთხვევაში მიმოწერა რაც არსებობდა. თქვენგან ითხოვდა თქვენი აბონენტების ტელევიზორებიდან გადასახადს და არა თქვენგან კონკრეტული თანხის მიღებას. აი მაგალითად, როცა რაღაცა თქვენგან ითხოვს თანხას, უბრალოდ ტელევიზორების რაოდენობით უნდა გადავუხადოთ თანხა. აი ჩვენი აბონენტების ტელევიზორების რაოდენობით უნდა გადავყოთ. აი იყიდოთ უფლება, თქვათ რეტრანსლირება მოახდინოთ 6 არხის და ამისთვის დააწესონ 2 ლარი. ასეთი ფორმულა არის 2 ლარი უნდა შედგებოდეს რაღაცა კომპონენტებისგან, რომელიც წლიურად შეიძლება იცვლებოდეს, შემცირდეს ან გაიზარდოს თუნდაც თეთრნახევრით. შემცირებით არა, მაგრამ გაზდით იზრდება. შემცირებით ჯერ აყოფილი. იცით როგორ არის? აი თქვენ გაქვთ არა, ალბათ ხო არის. ხელშეკრულებაში არის ძალიან საინტერესო მომენტი, რომ თქვენ გაქვთ 3 ტელევიზორი, ხომ? 3-ვე ტელევიზორიდან თქვენ უნდა გადაიხადოთ 6 ლარი. ანუ 3-ჯერ 6. მაგრამ თქვენ წაბრძანდით და იყიდეთ მე-4 ტელევიზორის სიტყვაზე, ხო? და ჩართეთ აქ და აქაც უყურებთ. მოვიდნენ მათი წარმოადგენა დაადგინეს, რომ თქვენ 3 კი არა 4 ტელევიზორი გქონიათ. მე 20,000 ლარით მაჯარი. დოლარით უკაცრავად. ოპერატორს. კი, მე მაჯარიმები მე საიდან გავიგო თქვენ მე-4 ტელევიზორი იყიდეთ თუ მე-6? ან რატო უნდა გაიგოთ? ან რატო უნდა გავიგო საერთოდ რა? ნუ არ მესმის ეგეც რა. ანუ შეიძლება ითქვას თუ არა რომ გათიშვა რჩება
ყველაზე რეალურ სცენარად ბატონგია იმ მარტივი მიზეზის გამო რომ სხვა ალტერნატივა უბრალოდ არ დარჩა. არა, ეს 100% ესეა. უბრალოდ ალტერნატივა ნამდვილად არ არის. ალტერნატივა არის ერთი რამე, რომ ჩვენ ეს პირობები მივიღოთ, რომელიც ჩვენთვის აბსოლუტურად კაბალურია, როგორც ორგანიზაციისთვის. და თქვენ გაგიძვიროთ ეს როგორც მომხმარებელს. როგორც მომხმარებელს და აგიყვანთ სადღაც 30-35 ლარი იქნება 15 ლარის მაგივრად. ეს გამოსავალია, ეს ალტერნატივა. ხედავთ იმ შესაძლებლობას, რომ მოლაპარაკების მაგიდე, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენე თქვენი წარდგენისას, გაჩნდეს და მხარეებმა რაღაცა ფორმით შეძლონ მოლაპარაკება ამ შემთხვევაში მედიორაით ჯორჯიოსა და საკაბელოებს გულისხმობს. აი თუნდაც ისეთი ფორმულით, როგორიც არის მაგალითად ევრონიუსის გადმოცემა, ან რა ვიცი, Discover Channel-ის, როდესაც სარეკლამო ჭრის რეტრანსლირება არ ხდება და ამ შემთხვევაში სარეკლამო გაყიდვები უკვე თავად კომპანიებზე გადმოვა. ეს შესაძლოა იყოს სრულად ახალი სქემა და სისტემა, მაგრამ აი განხილვა ამ ყველაფრის შეიძლება თუ არა მოხდეს. იცით რა არის? ეს საერთოდ ცივილურ მსოფლიოში რა არსებობს ისე, როგორც თქვენ თქვით. გაგვისუფთავონ ეს არხები, მოხსნან რეკლამები, მე ნახევარსაათიანი რეკლამა რუსთავიორზე არ მჭირდება რა. არჩემ აბონენტს არ ჭირდება, ეს ჭირდება რუსთავიორს. გაასუფთავონ ესა, გაასუფთავონ კონტენტი აუცილებლად, რომ მე ვიცოდე რა აქვს მას ნაყიდი და რა არა აქვს ნაყიდი და მე ვიცი რომ მათ ბევრი რამე ნაყიდი არა აქვს. პირატულად აჩვენებს. და შემდეგ 6 არხის ბატონგია? მათ შორის ამ 6 არხის. და ისა რა ქვია, ეფირში გაუშვან კოდირება, ეს ხდება კოდირება და გაყიდონ დაშვების ბარათები ოპერატორებზე. კი ბატონო, მე ვიყიდი ამ ბარათს და შემდეგ ამ ბარათის ფულს გადავუხდი მას. მე აბონენტიდან კი არ გადავუხდი ფულს. არამედ ის რომ მეთქვი, აი ჩემი ბარათი ღირს წელიწადში სიტყვაზე 200.000, მე გადავუხდი ამ 200.000 თუ ჩემთვის ეს მისაღებია რა საფერველი. და საერთოდ თუ არ არის მისაღები, ეს ხდება მთელ მსოფლიოში. რამე არსებობს აი ასეთი ფორმით, ამ წინადადებებით, ამ შინაარსით მოლაპარაკების შანსი. იყო თუ არა თქვენ გამცდელობა, რომ შეხვედრა შემდგარი იყო თუ არა მცდელობა იმის, რომ ყველანი ვინც გუშინ წინ შეიკრიბეთ თქვენ, შეხვედროდით ამ კომპანიის წარმომადგენლებს, რომელსაც რა არის ეს ინიციატივა, ჩემის აზრით, ჩვენგან არ უნდა მოდიოდეს. თქვენ შექმენით რაღაც ფირმა, ხომ? თქვენი ეს სტარტაპია. თქვენ მე უნდა მოვიდეთ თქვენ? არა, და მე ვითხოვ ფულს, თავარი დაგავიწყოთ. თქვენ ითხოვთ ფულს 25 მილიონს. მე უნდა მოვიდეთ თქვენთან და დავიწყო მოლაპარაკება, როგორ მოგიტანოთ ეს ფული. მე მგონი თქვენ უნდა მოხვიდეთ ჩვენთან და დავჯდეთ და ეს საკითხი განვიხილოთ რა. ან უნდა მოიწვიოთ ეს ოპერატორები, თუ გინდა ყველა ერთად, თუ გინდა ცალ-ცალკე დაელაპარაკეთ. რა ვიცი. არც ეს კომუნიკაცია არ ყოფილა. არანაირი კომუნიკაცია არ ყოფილა. ტელეფონზე ნუ რეკავთო ისო მეილი გამომიგზავნეთო. მეილით 25 მილიონიანი საქმეები. თუ წყდება არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი რა. შეიძლება წყდება. თქვენ გქონდათ თუ არა კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიასთან რაიმე სახის კონსულტაცია, თუნდაც ინფორმაციაზე, აი როგორ შეიძლება ეს ყველაფერი დარეგულირდეს, ან რამდენად არის თავსებადი? წერილი გვაქვს წერილი მარეგულირებელი კომისიისთვის. ახლა კონკრეტულად ჩვენ ფირმაზე არ არის ეს გაერთიანების სახელით არის წერილი, სადაც არის ეს საკითხები ჩამოთვლილი და ველოდებით პასუხს ჯერჯერობით არაფერი არ აჩანს. ჯერ არაფერი პასუხი. კაი, ჩემი ბოლო კითხვა, რახან ესეთი განწყობაა ოპერატორებში, მას შემდეგ რაც მემორანდუმის ტექსტზე შეთანხმდებით, ბატონკობა, ბატონგია, როდის უნდა ელოდოს მომხმარებელი? ცხადია თქვენ წინასწარ გააფრთხილებთ და ვიცი რომ მედიით ეს იქნება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ეს სცენარი და როგორც ვხვდები ეს სცენარი განვითარდება, იმიტომ რომ უბრალოდ არ დაგიტოვეს სხვა არჩევანი, როგორც ვწანებ. თუ იქნება თარიღი, რომელიც თარიღი შეიძლება თუ არა ითქვას. ჩვენ მოვილაპარაკებთ ამ თარიღზე. დიახ. და იქნება ამ მემორანდუმის ნაწილი, ბატონო. დიახ, ამ მემორანდუმის ნაწილი იქნება, შევთანხმდებით თარიღზე და ყველა ერთდროულად გავთიშავთ ამ არხებს. ჯერ იქნება გამაფრთხილებელი გათიშვა. მაგალითად გავთიშავთ ან 24 საათი, ან 12 საათი, ან 4 საათი, არ ვიცით. გამაფრთხილებელი გათიშვა იქნება, რომ აბონენტებს მიეწოდოს, და აბონენტო ეხა ბევრი არ იცის ეს ამბავი, ხო? მიეწოდოს ეს ინფორმაცია, რომ აი ესეთი რაღაც მოხდება. გავთიშავთ რუსთავიორ, შემდეგ იმენ. შემდეგ საერთოდ ყველა დათქმულ დღეს, ყველა ეს არხები გაითიშებიან და ეს საინტერესო მომენტია კიდე ერთი რაღაცა, რომ ტელევიზია როცა რაღაცას აპირებს თქვა და თანხის აღება უნდა რაღაცა უნდა ინფორმაცია არის ხო გარკვეული ცვლილება უნდა შევიდეს ბაზარზე ხო რატო არ შეიძლება გინდა იგივე რუსთავიორმა გინდა სხვა ტელეკომპანიებმა გამოაცხადოს ეს საჯაროდ ინფორმაცია გამოუშვას ხალხმა იცოდეს ეხლა ისე გამოდის რომ ეს რო ჩვენ არ გვეთქვა და არ გაგვეხმაურებინა გამოდიოდა ის რომ ჩვენ უნდა გაგვეძვირებინა აბონენტებისთვის ეს თანხა და გარკვეული უკმაყოფილება გამოგვეწვია აბონენტების მხრიდან რომ რატო გააძვიჟეთ და მოკლედ ჩვენ ვიყავით შუაში.
როცა ჩვენ არაფერ შუაში არ ვართ. მოდი გამოვაქვეყნოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვთ ფულს და არა საკაბელო ოპერატორები. ეს ხო უნდა ითქვას, რომ ვინ ითხოვს ამ ფულს. ეხლა ხალხმა და საზოგადოებამ იცის, რომ ესე იგი ჩვენ უნდა ავიღოთ ის ფული. ჩვენ ვასრულებთ ფულის აღებით. არა. ხალხმა და საზოგადოებამ. ამიტომ ეს უნდა გახმაურდეს. ეს რომ გახმაურდა მერე თქვეს რაღაც მედია რა ჯორჯიას შესახებ უკვე ყველაფერი იცის. საკაბელოების პოზიციაც გასაგებია და ძალიან კარგია, რომ იგივე რაც ეხლა მაგალითად კატევეს მაგალითზე ბატონმა გიამ მოყვა, რომ თქვენ მონიტორინგი ჩაატარეთ, კვლევა ჩაატარეთ წინასწარი და სწორია ეს კომუნიკაცია მოხმარებელთან და კლიენტებთან და განწყობებს რომ ამას სწავლოთ. არა. ამასთან დაკავშირებით საკმაოდ გამჭვირვალეა ყველაფერი. მედია რა ჯორჯიასთან მიმართებაში საზოგადოებამ ყველაფერი იცის, რომ ოპერატორები ამას არაკეთებთ და ის სავარაუდო გადაწყვეტილება, რომელიც ცხადია თქვენ მიიღებთ, დასტური იქნება იმ ყველაფრისა. და ცხადია ჩვენ ამ თემის გაშუქებას გავაგრძელებთ. გია გოგიტიძე, საკაბელო ოპერატორის კატევე პირველის დამფუძნებელი. ჩემო ბატონო და კობა ციმაკურიძე, შონის დამფუძნებელი, ასევე საკაბელო ოპერატორები სტუმრობდნენ საქმიან დილაში. გვისმენდით რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებითაც, მაუწყებლობთ TV პირველზე საქმიან დილა მხოლოდ აქ არის. შემოსავლები TV პირველსაც ჭირდება, გავიდეთ სარეკლამო ბლოგზე, ამასობაში გავაცილებ სტუმრებს და მომზადებით ახალი ბლოგისთვის. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიან დილას, რეკლამის შემდეგ ვიყურებთ პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. საბანკო ჰოლდინგების რეგულირების კანონპროექტის თანახმად, რომელიც პარლამენტში უკვე დარეგისტრირებულია, ბანკებს ეკრძალებათ პირდაპირ ან არაპირდაპირ ნებისმიერი ოდენობითი წილის ფლობა იმ იურიდიული პირის კაპიტალში, რომელიც არ არის ფინანსური ინსტიტუტი ან მისი საქმიანობა არ არის დაკავშირებული საბანკო საქმიანობასთან. თუმცა კომერციული ბანკი უფლებამოსილი იქნება ამ შეზღუდვის გათვალისწინებით ეროვნული ბანკის ნებართვის გარეშე პირდაპირ ან არაპირდაპირ ფლობდეს იურიდიული პირის საწესდებო კაპიტალის წილის არაუმეტეს 20%-ს, თუ ბანკის წილის სააქციო კაპიტალის 15%-ს არ აღემატება, ხოლო ეროვნული ბანკის წერილობითი ნებართვის საფუძველზე შექმნას ან და შეძენას საწარმოსი, რომელიც მისი მონაწილეობით 20%-ს არ აღემატება, ესეც ნებადართულია. ამ შემთხვევაში ნებართვაში თითოეული ასეთი საწარმოს მიხედვით დათქმული უნდა იყოს საქმიანობის სახეობა, რომლის განხორციელებაც მას შეეძლება. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი კახა კიკნაველიძე ამბობს, რომ საბანკო ჰოლდინგების რეგულირებით ბანკებისათვის განსაკუთრებულად არაფერი შეიცვლება. რამდენადაც საქართველოს ბანკს არაპროფილური აქტივები არ გააჩნია. ამასთან ჩვენ დავინტერესდით, თუ რას ფიქრობს ბანკის გენერალური დირექტორი ცვლილებაზე, რომლის თანახმადაც ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წევრებს აღარ შეეძლებათ აღმასრულებელ პოზიციაზე ყოფნა. 2 წლის წინ მოხდა რეორგანიზაცია ჯგუფის, როდესაც ბანკის გარეთ გავიდა ყველა არაპროფილური აქტივი და დღეს, ასე ვთქვათ, ჩვენი აქციონერების თუ დეპოზიტების თანხებით ეს არაპროფილური აქტივები არ ფინანსდება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ბანკისთვის ბევრი არაფერი არ იცვლება, თუმცა ის შეზღუდვები, რომელიც წესდება, შეიძლება გარკვეული წილი ითამაშოს დაფინანსებაში, მომავალ დაფინანსებაში. კონკრეტულად საბანკო კორპორატიულ სექტორში დაფინანსება, ჩვენ უზრუნველყოფით, აქციების უზრუნველყოფით გაცილებით უფრო კრიტიკულად მიუდგებით, თუ ბანკს მხოლოდ გამონაკლის შემთხვევებში ექნება აი ამ აქციების ფლობელობაში გადმოყვანის უფლება, მაშინ ჩვენი რისკებიც გაცილებით უფრო მკაცრად უნდა შევხედოთ ამას. საქართველოს ბანკი პირველი იყო, რომელმაც დამოუკიდებელი სამეთვალყურეო საბჭოს არა მარტო დანერგა ეს კონცეფცია, არამედ გააღრმავა და ეხლა დღეს ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭო და ბანკის სამეთვალყურეო საბჭო დამოუკიდებელი წევრებით არის დაკომპლექტებული, ამიტომ მე მივესალმები ამ.
ამავე კანონპროექტის თანახმად ბანკის სამეთვალყურო საბჭოს წევრები აღმასრულებელ თანამდებობებს ვეღარ დაიკავებენ. აი მაგალითად TBC ბანკს სამეთვალყურო საბჭოში ორი დირექტორი ხავს, ვახტანგ ბუცხრიკიძე და გიორგი შაგიძე, რომლებიც გენერალური დირექტორის და გენერალური დირექტორის მოადგილის თანამდებობებსაც იკავებენ. ასევე არიან სამეთვალყურო საბჭოს წევრებიც. ვახტანგ ბუცხრიკიძეც და გიორგი შაგიძეც სამეთვალყურო საბჭოს 2015 წელს შეუერთდნენ. პარლამენტში წარდგენილი კანონპროექტის თანახმად კი გათვალისწინებულია საერთაშორისო რეკომენდაცია, რომლის მიხედვითაც არ უნდა წარმოიშვას ინტერესთა კონფლიქტი რეგულაციასა და კანონმდებლობას შორის, მაშინ როდესაც დირექტორი სამეთვალყურო საბჭოს წევრიც არის. ასევე ბაზის ბანკში ერთდროულად გენერალური დირექტორის და სამეთვალყურო საბჭოს წევრის ფუნქციას ითავსებს დავით საავა. თუ კანონპროექტი შესაბამისად ამ ფორმით შევა ძალაში და ბანკის სამეთვალყურო საბჭოს წევრებს აღარ შეეძლებათ აღმასრულებელ პოზიციებზე ყოფნა, TBC ბანკის ხელმძღვანელებს, როგორც გითხარით, ვახტანგ ბუცხრიკიძეს და გიორგი შაგიძეს არჩევანის გაკეთება მოუხდებათ. რამდენადაც ისინი ამ ეტაპზე ორივე პოზიციას იკავებენ. როგორც ჩანს, ბანკში ეს თემა უკვე განიხილეს, TBC ბანკის წარმომადგენლებმა და გადაწყვეტილებაც მიღებულია. ჯერობით ჩემი ინფორმაციით პირველი ასე ვთქვათ პროექტი არსებობს, რომელიც დამუშავების პროცესში არის. ზოგადად რაც შეიძლება ითქვას, რომ სასურველია და აუცილებლად მოხდეს ამის რეგულირება, მაგრამ სასურველია დეტალებზე, როდესაც იქნება დაზუსტება და შესაბამისად კანონპროექტზე უკვე კონკრეტულ მუხლებზე მუშაობას, როგორ მოხდება მის იდენტიფიკაცია და კონკრეტულად როგორ აისახება კანონში. რა თქმა უნდა, დაისვა კითხვების სხვა მიმართულებითაც, რაც შეეხება ზოგადად ცვლილებებს საბანკო ჰოლდინგების მიმართულებით, ამასთან დაკავშირებით TBC ბანკის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ ამ კუთხით ახალი რეგულაციები ნამდვილად საჭიროა. ჩვენ განვახორციელებთ მას შემდეგ, რაც TBC ბანკი განთავსებული იქნა ლონდონის საფონდო ბირჟაზე. ეს არის თქვათ ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი კორპორატიული მართვის. გამომდინარე, როგორი საკანონმდებლო ცვლილება მოხდება, ამის მიხედვით ჩვენ ცვლილებებს განვახორციელებთ. თუ მოხდება ისე, რომ აი შეგვიძლია რასაც თქვენ ახსენეთ, ესე მოხდება, მე და გიორგი მენეჯმენტის დონეზე ვიქნები და შესაბამისად სამეთვალყურო საბჭოში შევაცვლილებთ. თემა საქმის კურსის გუშინდელ ეთერში საკმაოდ ვრცლად იყო განხილული და მათ შორის აღინიშნა ამავე გადაცემაში, რომ განვითარება შეიზღუდა იმიტომ, რომ ბანკების შიში ჰქონდათ, ეს დეპუტატმა PSP-ს დამფუძნებელმა კახა ოქრიაშვილმა სწორედ 15 საათიან ეთერში თქვა. ის აღნიშნავს, რომ ბანკი კერძო სექტორისათვის საფინანსო ზურგის ფუნქციას უნდა ასრულებდეს, თუმცა ისინი დღეს კონკურენტებად ჩნდებიან. პარლამენტარი ამბობს იმასაც, რომ ქვეყნის შიგნით ეკონომიკის შეფასებელი ყველა ბარიერი მოხსნილია, თუმცა მთავარ გამოწვევად საბანკო სექტორის გავლენები რჩება. გარდა ამისა, მან მარეგულირებლის თავისუფლებაც დააყენა ეჭქვეში. ჩვენ შევზღუდეთ ჩვენი განვითარება, იმიტომ რომ არ შევედით ამ რისკებში, იმიტომ რომ ჩვენ გვეშინია ბანკების. არა მარტო ჩვენ კომპანიას, მთელ ბიზნესს ეშინია ბანკების. აქედან გამომდინარე, ბიზნესი მიდის წინ, მაგრამ ძალიან ნელი ტემპით. როგორც ჩანს, ბანკებს აქვს ძალიან დიდი გავლენა რეგულატორზე, ანუ ეროვნულ ბანკზე. ვინვის ამოწმებს, ასე ვთქვათ, საკითხავია. ესე იგი, ბანკები არიან რეგულატორი ეროვნული ბანკის თუ ეროვნული ბანკი ამ ორი დიდი ბანკის საკითხავია. ეს დეპუტატი კახა ოქრიაშვილი იყო. კანონმდებლები კი კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემაზე მსჯელობენ, ეს მიწის გასხვისებას ეხება. უწყლოლებმა მიწაზე საკუთრების უფლების მოსაპოვებლად სოფლის მეურნეობის სამინისტროს უნდა მიმართონ, რომელიც თუ მოთხოვნას დასაბუთებულად მიიჩნევს, ის თავის მხრივ შესაბამისი მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიმართავს საკუთრების მოსაპოვებლად რეკომენდაციის გასაცემად. თუ საკრებულო რეკომენდაციას არ გასცემს, სამინისტრო უწყლოს მიწის შეძენის უფლებას არ მისცემს. გარდა ამისა, კანონპროექტის თანახმად ის გვთავაზობს, რომ რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ არარეზიდენტი მიწაზე საკუთრების უფლებისათვის შესაბამის პირობებს არღვევს, ამას განსხვავებული რეგულირება მოჰყვეს. თუ პირმა მოიპოვა სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე საკუთრების უფლება, თუმცა განსაზღვრული ვადის გასვლის შემდეგ ვეღარ აკმაყოფილებს აღნიშნული კატეგორიის მიწის საკუთრებისათვის კანონით განსაზღვრულ პირობებს, ის ვალდებულია საკუთრებაში არსებული სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი საკუთრების უფლების არსებობისათვის აუცილებელი პირობის დარღვევიდან 1 წლის ვადაში გაასხვისოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი მასზე საკუთრების შეძენის უფლება მოსილების მქონე პირზე.
რეგულაციები ასევე შეეხება საფინანსო ინსტიტუტებსაც, კერძო თუ ბანკს ან მიკროფინანსო ორგანიზაციას, რომლის საწესდებო კაპიტალის 50-ზე მეტ პროცენტს არარეზიდენტი პირი ფლობს, რომელიც საკუთრებაში არის სასოფლო-სამეურნეობის დანიშნულების მიწა, წილის, აქციების გირაოს ან იპოთეკის სახით მიღების უფლება უნდა რჩუნდებათ. ოღონდ იმ დათქმით, რომ ამ ქონების დასაკუთრების შემთხვევაში ისინი ვალდებულები იქნებიან დასაკუთრებიდან 1 წლის განმავლობაში გაასხვისონ გირაოში დარჩენილი ქონება უფლებამოსილ პირზე. ეს მხოლოდ ჩამონათვალია იმ რეგულაციების, რომელიც ძირითადი ნაწილია, რასაც კანონპროექტი ითვალისწინებს. მიზანი არის ის, რომ საქართველოს მოქალაქეების საკუთრებაში იყოს ძირითადად სასოფლო-სამეურნეო მიწა, ეს არის ძირითადი მიზანი. და გარდა ამისა, გვინდა რომ არსებობდეს, პირადად თავის მომხრევარ, რომ მთავრობას ბოლომდე არ ქონდეს დაკეტილი შესაძლებლობა, როცა მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე და ეს არ არის ვიღაც კონკრეტული პირის მოგება მხოლოდ ასეთი ტიპის პროექტების განხორციელებისათვის, მას ქონდეს მერკეთი, რომ ეს ამუშავოს. ეს არის სიღარიბის კონსერვაციის თეორია. ეს არის ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ურაპატრიოტიზმზე აგებული თეორია, რომელსაც ჯანსაღ ეკონომიკასთან არავითარი კავშირი არ აქვს. კი ბატონო, გვექნება მიწა და გვექნება ასევე სიღარიბე. რა დააშავა დაუშვათ იტალიელმა, რომელმაც ააყვავა სამეგრელოში თხილის კულტურა და დღეს თხილი არის უფრო მეტად საექსპორტო სახონელი, ვიდრე ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ტრადიციული, ასე ვთქვათ, ღვინო და ღვინოს სიმღერებს უწერენ ვაზო დალალ დაწნულო და ლექსები და სიმღერები იმდენია ვაზზე დაწნული თუ დაწერილი, რომ ვერ მოთვლი და ერთი ლექსი მაინც მიუძღვენით რა თხილს, რომელიც გაცილებით მეტ შემოსავალს იძლევა ვიდრე ღვინო, მაგრამ არა, ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, დრომოჭმული შუა საუკუნეებრივი მენტალიტეტის შედეგი. ამ საკითხთან დაკავშირებით რა დებატებიც იმართება საქართველოში, სულ უფრო მეტად ვცილდებით იმ პოზიციას, რა პოზიციაზეც იდგა ილია ჭავჭავაძე, რომელიც თავის დროზე ამბობდა, რომ მიწა უნდა იყოს გამოყენებული როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენი კეთილდღეობის ზრდისთვის და ჩვენი ეკონომიკის განვითარებისთვის. მიდგომები, რაც ქართულ ოცნებას აქვს დღეს, უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ პრაქტიკულად მიწას როგორც ჩვენი ეკონომიკური აქტივობის რესურსს ვეღარ გამოვიყენებთ, სამწუხაროდ ასევე მიწის ფასების კლებას უნდა ველოდეთ იმ რეგულაციებით, რაც ქართულ ოცნებას შემოაქვს. ახლა კი დროა საერთაშორისო სავალუტო ბაზრებს გადავხედოთ. წინა დღეებში გითხარით, რომ ლოგიკური ვარაუდით ევრო-დოლართან მიმართებაში გაძვირდებოდა და რეალურად ეს ასეც მოხდა. გარდა ევროს ზოგადი მოძლიერებისა, დოლარის ზოგადი შესუსტება ძირითადი სავალუტო კალთის მიმართ გამოიწვია ანგარიშებმა, სადაც ამერიკის წარმოების და სამშენებლო სექტორი სუსტად გამოიყურებოდა. ამერიკის შუადასავლეთში მწარმოებლობა იმაზე მეტად დაეცა, ვიდრე ეს მაისში იყო. ნაწინასწარმეტყველები და 2 წლის წინ ანტირეკორდიც დაამყარა. გასაყიდი სახლების რაოდენობა შესაბამისად შემცირდა. ჩიკაგოს მსყიდველობითი მენეჯმენტის ინდექსის სხვა სახელით ჩიკაგოს ბიზნესის ბარომეტრი 2015 წლის იანვრის შემდეგ ყველაზე მეტად სწორედ მაღალი წერტილიდან 58.3-დან და 55.2-მდე ჩამოვიდა, როცა ანალიტიკოსები ვარაუდობდნენ, რომ 57 იქნებოდა ეს მაჩვენებელი. ევრომ კი საპირისპიროდ ინფლაციის პროგნოზი ვერ შეასრულა და იმაზე ნაკლებად განიცადა ინფლაცია სამომხმარებლო ფასებმა, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყო. ახლა 1 ევროს ფასი დოლარსა და 12.9 ცენტის შეადგენს, როცა მაგალითად 2 დღის წინ ევროს მოძლიერება ვივარაუდეთ 1 ევრო დოლარი და 11 ცენტი ღირდა. დოლარის გაიაფება კი ბრიტანეთსაც წაადგა. გირვანქა სტერლინგის გაიაფება გამოიწვია გამოკითხვამ, რომლის შედეგების თანახმადაც ტერეზა მეის კონსერვატორები პარლამენტის 330 ადგილიდან სავარაუდოდ 200-ს დაკარგავდნენ, ლეიბორისტები კი 30-ს მიიღებდნენ. თუმცა გირვანქა სტერლინგის საქმე გამოიკვეთა მას შემდეგ, რაც კვლევითმა კომპანიამ პანელბეიზმა თქვა, რომ მეის უპირატესობა ლეიბორისტებთან 15 ქულით კიდევ უფრო გაზრდილია. ახლა 1 გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 29 ცენტს შეადგენს დაახლოებით. ამერიკაში სახლების შესახებ ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ კი შედარებით გაძვირდა იენიც და 1 დოლარის ფასი 111 იენს ჩამოსდა. ბიტკოინის ფასს რაც შეეხება 2315 დოლარია მისი ფასი. მის მიმართ მოლოდინები პოზიტიურად ნარჩუნდება და ბიტკოინის მოძლიერება მერყევი 3 დღის შემდეგ ეთერუმს კლიენტის
შესაბამისად მოაკლო და როგორც ჩანს ეთერუმი $10 შედარებით გაიაფთა. ახლა დაახლოებით მისი ფასი $245 შეადგენს. კიდევ ერთი პროგნოზი, რომელიც ამ დღეს უკავშირდება, 1-2 დღის შემდეგ სავარაუდოდ ეს ზრდა უნდა განახლდეს, თუმცა ვნახოთ როგორ იქნება კრიპტოვალუტების ბედი ამ კვირის დასასრულამდე. ამასთან დაკავშირებით ინფორმაციებს საქმიანი დილა არ მოგაკლებთ. ახლა კი დრო არის რომ გრძელვადიან ამოდის პროგნოზს გადავხატოთ და რეკლამის შემდეგ საინტერესო სტუმრებით და კიდევ არანაკლებ საინტერესო თემებით გიბრუნდებით. ივნისს ამერიკის მთავრობის პროგრამების კურსდამთავრებულების მონაწილეობით საერთაშორისო კონფერენცია გაიმართება. სამუშაო კვირის ბოლოს ასევე დაგეგმილია მე-10 ყოველწლიური კონფერენცია თემაზე ევროპა ახალი გამოწვევების წინაშე. და ამ კონფერენციაში 11 ქვეყნის წარმომადგენელი მიიღებს მონაწილეობას. წინასწარ რაც ვიცით, თემები ამ კონფერენციაზე იქნება საკმაოდ მრავალფეროვანი, მათ შორის ევროპის ამჟამინდელი გამოწვევები, ევროკავშირთან უვიზო რეჟიმის ამოქმედება, მიგრაცია ევროპაში, უსაფრთხოება და ადამიანის უფლებები, ანტიდასავლური პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა და შეერთებული შტატების როლი დემოკრატიის განვითარების პროცესში. კონფერენციის მიზნებზე და მთავარ თემებზე უკვე ჩვენი სტუმრებიც ისაუბრებენ, შემოგვეხიდებიან, მე მგონი საკმაოდ კარგ შესავალში, ანა მადლობა. დავით შერვაშიძე, ამერიკის მთავრობის გასვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის ხელმძღვანელი და დამიან ვამპლერი, საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების კულტურის ელჩი. Good morning. Great to have you here. Irma Machti, დიდი პატივი გახლავთ. ვეხმარება საუბარში ჩვენ სტუმრებთან, ვისაუბრებთ ინგლისურად და ირმა ეცდება და დარწმუნებული ვარ ძალიან კარგადაც გამოუვა ამ საუბრის თარგმანი. So great to have you here. Thank you. დიდი პატივი გახლავთ ჩვენთვის სტუდიაში ყოფნა. ბატონო დამენ რა ხდება ხვალ უფრო კონკრეტულად გვიამბეთ ამის შესახებ. Tomorrow is a conference that brings together კონფერენცია, რომელიც თავს უყრის ASHS პროგრამების კურსდამთავრებულებს. თუმცა ეს გახლავთ უფრო მეტი ვიდრე კონფერენცია, ეს გახლავთ შესანიშნავი შესაძლებლობა საქართველოსთვის, რომ აჩვენოს დანარჩენ ევროპას თუ როგორი
მაღალი დონის დემოკრატია გვაქვს საქართველოში და ის მთელი რიგი განვითარებები, რომელსაც ბოლო წლებში აქვს ადგილი. მაჩვენებთ ევროპას, რომ საქართველო გახდა ლიდერი რეგიონში. ბატონო დავით, თვითონ ასოციაციის შესახებ ჩვენს მაყურებლები ასევე უსმენენ ჩვენ გვყავს მსმენელები, რადიო მსმენელებიც, ასე რომ ვისაუბროთ ასოციაციების შესახებ. მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მსურს გამოვხატო შეერთებული შტატების საელჩოს მიმართ, რომელიც გახავთ ორგანიზატორი ამ უზარმაზარი ღონისძიებისა საქართველოში. ეს გახავთ ამერიკის მთავრობის პროგრამების კურსდამთავრებულების მონაწილეობით. ეს გახავთ გაცვლითი პროგრამები საქართველოს მონაწილეთა ასოციაციაში. ეს გახავთ ეგრეთ წოდებული ჰაბი, ცენტრი, გაცვლითი პროგრამების ასოციაცია, რომელიც უზრუნველყოფს სხვადასხვა გაცვლით პროგრამებს მთელს ევროპაში. 2014 წელს ჩაეყარა საფუძველი და ის აერთიანებს 70-ზე მეტ გაცვლით პროგრამას, რომელიც დაფინანსებული გახლავთ ამერიკის მთავრობის მიერ და უკვე გვყავს 700 კურსდამთავრებული ჩვენს ასოციაციაში. ჩვენი მთავარი მიზანი გახლავთ მივცეთ ურთიერთობის შესაძლებლობები ჩვენს წევრებს, ასევე საქველმოქმედო ღონისძიებებს ვუზრუნველყოფთ, სხვადასხვა აქტივობებს, რათა დავეხმაროთ ჩვენს კურსდამთავრებულებს, რომ უფრო მეტი კავშირები დაამყარონ სხვადასხვა ქვეყნებში, იქნება ეს აღმასრულებელი ფილიალები და ჩვენი ეს შესაძლებლობები გახლავთ ძალიან უპირატესი, ვინაიდან ის ეხმარება სხვადასხვა ორგანიზაციებს საქმიანობებში. საერთაშორისო კონფერენციას აქვს ადგილი, უკვე მეორე ტარდება ეს თბილისში. პირველი გახდათ ივლისში 2014 წელს და ძალიან იშვიათად ხდება, როცა ქვეყანაში ორჯერ ტარდება ასეთი ტიპის კონფერენცია, თუმცა ამ შემთხვევაში ამას ჰქონდა ადგილი, მათ დაინახეს მნიშვნელობა და რამდენად საინტერესო გახავთ ეს თემები, როგორც უკვე ადამიანმა აღნიშნა. ამ კონფერენციის განმავლობაში აღინიშნება მანტიდასავლური პროპაგანდის საკითხები, მიგრაციის საკითხები, აგრეთვე ამერიკის შეერთებული შტატების როლი დემოკრატიულ საკითხებში, განსაკუთრებით საელჩო ძალიან მნიშვნელოვან მხარდაჭერას აცხადებს ამ მიმართულებით, ასე რომ ეს თემები იქნება განხილული ამ კონფერენციის განმავლობაში, რომელიც საბოლოოდ შეუწყობს იმას, რომ ძალიან საინტერესო კონფერენცია ჩატარდეს. ჩემთვის ცნობილი გახლავთ ლიცენზირებული აშშ-ის ჟურნალი გამოდის საქართველოში, გულისხმობ Forbes-საც. რა სიტყვით კონკრეტულ დეტალებთან დაკავშირებით, რომელიც უნდა განიხილოს ამ კონფერენციის განმავლობაში, ასევე თქვენ ისაუბრებთ იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს დღესდღეობით და კიდევ რა დეტალები იქნება განხილული კონფერენციის მსვლელობისას. თქვენ გულისხმობთ შესაძლებლობა მონაწილეების. ხო, რასაკვირველია, მონაწილეებს შესაძლებლობა მიეცემათ, რომ შეიქმნას დამყარდეს ურთიერთობები, ასევე კონკრეტ ურთიერთობა სხვა კურსდამთავრებულებთან, ევროპის ქვეყნებისა. ჩვენ გვეყანება 10 დელეგაცია ევროპიდან და ყველაზე საინტერესო დეტალი გახლავთ ის, რომ პირველად ჩვენ გვყავს დელეგატები, გვყავს მომხსენებლები, უცხოელი სპიკერები ყველა პანელის დისკუსიაში, ასე რომ ჩვენ არ მოვისმენთ მხოლოდ იმას, თუ ქართველები რას ფიქრობენ ქართულ პერსპექტივებს, არამედ მოვისმენთ მაგალითად საფრანგეთის, უნგრეთის მოსაზრებებს და ვისაუბრებთ თუ რა ტიპის გამოწვევებს აწყდებიან ისინი თავიანთ ქვეყანაში. ეს გახლავთ ნახევარწლიანი, ანუ 6 თვეში ტარდება ერთხელ ასეთი ტიპის კონფერენცია.
ანუ ყველა ეს ღონისძიებები ხარდაჭერილი გახლავთ აშშ-ის მთავრობის მიერ. კი ბატონო, ასე გახლავთ აშშ-ის საელჩო დაახლოებით 200 ქართველს გზავნის ამერიკაში, იქნება ეს სტუდენტები, პარლამენტის წევრები, პედაგოგები, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, თუმცა მათ ჭირდებათ მხარდაჭერა კურსდამთავრებულებსაც, სწორედ კურსდამთავრებულების მხარდაჭერის მიზნით ვატარებთ ასეთი ტიპის კონფერენციებს, რათა ერთგვარად ხიდი აშენდეს ამ ქვეყნების კურსდამთავრებულებს შორის. ასევე ჩვენ გვთავაზობთ პროექტებს საელჩოს, რათა მოხდეს შემდგომი განვითარება ქართველი კურსდამთავრებულებისა. სწორედ ამიტომ კურსდამთავრებულებს შეუძლიათ თავიანთი წვლილი შეიტანონ ქვეყნის აღმშენებლობით კუთხით. ასევე თქვენი პრემიერ-მინისტრიც გახლავთ ერთ-ერთი კურსდამთავრებული მაგისტრის პროგრამისა და ამიტომ როცა ის დაბრუნდა თავის ქვეყანაში ამ კურსის დასრულების შემდეგ მან ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა ქვეყნის წინსვლისთვის. ჩემი მეგობრებიც გახლავთ კურსდამთავრებულები, ჩამოთვლილი გახლავთ პარლამენტის წევრის სახელების იაგვაქვს ერთგვარი, რომელსაც დაამთავრა მაგრამ კიდევ ყავს რომელსაც ჭირდება დამთავრება. ასევე ამერიკის ბიბლიოთეკის კონგრესი გზავნის საქართველოს პარლამენტის წევრებს ამერიკაში და უკვე დაახლოებით 35 ქართველი გაიგზავნა ამ პროგრამის ფარგლებში. ეხლა თუ არსები 10-15 გახავთ, ზოგიერთი მათგანი გახავთ პარლამენტის წევრი, ზოგიერთი დამგებელის ოფისიდან, საკრებულოდან. Again, great to have you here as well is that შესანიშნავია რომ ასეთი ტიპის კონფერენციები ტარდება, ეს გახლავთ მართლაც მნიშვნელოვან მოვლენას ზეიმობენ 25 წლიან მეგობრობას საქართველოს და ამერიკას შორის და როგორ ფიქრობთ როგორი იქნება თქვენი მოსაზრებები სხვა მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც თქვენი დღის წესრიგში დგას. კიდევ ერთხელ გილოცავთ 25 წლის პარტნიორობას. ეს უკვე 5000 კურსდამთავრებულის 5000 ადამიანის გაგზავნას გულისხმობთ, ასევე მოვიაზრებთ ამერიკაში, რაც ფიქრობთ რომ მათაც მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი გახლავთ. და ამიტომ მეც მსურს ძალიან დიდი მადლობა გამოვხატო ამერიკის მთავრობის მიმართ. რამდენიმე მოვლენას აღნიშნავ კიდევ, რომელსაც ადგილი ექნება შემდგომ კვირას ქართველ მუსიკოსები შეასრულებენ შესანიშნავ ტრეკებს, ქართველი მუსიკოსები გამოავლენენ მათ ნიჭს, უნარს, რომელიც იქნება გაჟღერებული და გაშუქებული ტელევიზიით. ასევე მარჯანიშვილის თეატრშიც იგეგმება ეს ღონისძიება და მართლაც საქართველოს მუსიკოსები ქმნიან შესანიშნავ პლატფორმას თანამშრომლობისა, ასე რომ თქვენ შეგიძლიათ მოგზავნდეთ კონცერტზე, დატკბეთ ამ მუსიკალური პერფორმანსებით და შესრულებით, ასევე მომდევნო პარასკევს და სამშაბათს ჩვენ გვექნება NASA-დან, გვეყოლება NASA-დან ამერიკელი ინჟინრები და NASA-დან, რომლებიც მოდიან მოსკოვიდან. ასე რომ ვინაიდან სივრცეში ამ ეტაპზე უკვე ჩვენ გვაქვს საერთაშორისო სივრცითი კოსმოსის სადგური და ჩვენ a dozen countries together help this thing. ეს ეხმარება ქვეყნებს რომ ახლო ურთიერთობა კონდებს ასევე კოსმოსში. მართლა შესანიშნავი საშუალება კოსმოსური ურთიერთობების დამყარება ნამდვილად. ისინი ჩამოვლენ და ისაუბრებთ astronauts from many different countries სხვადასხვა ქვეყნებიდან როგორ მიდიან საერთაშორისო კოსმოსის სადგურში, როგორ თანამშრომლობენ ისინი უკვე კოსმოსში.
ფორუსში. But the program is ongoing and ეს პროგრამა მიმდინარეობს და ჩვენი ბიზნეს ფორუმის არხის მეშვეობით ყველა საკითხი იქნება გაჟღერებული და ჩვენ მოხარული ვიქნებით თუ კი გავაშუქებთ ამ დეტალებს მოგვიანებით ასევე. ძალიან დიდი მადლობა. დევიდ შერვაშიძე, ამერიკის მთავრობის გასვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის ხელმძღვანელი და დამიან ვამპლერი, საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების კულტურის ატაშე, უსტუმრობდნენ ეთერში. პრინციპში სულ ცოტა ხნით ისინი ახლა პირდაპირ ჩართვასაც მოისმენენ, რომელსაც ანალაპიაშვილი გაუძღვება. ჩვენ ახლა Skype-ზე ყავს სტუმარი, რომელიც ფაქტობრივად კანიონიდან გვერდება. ჩვენი შემდეგი სტუმარი ფაქტობრივად კანიონიდან იქნება პირდაპირ ეთერში, კონკრეტულად კი ოკაცეს კანიონიდან. ოკაცეს კანიონი პოპულარული ტურისტული მიმართულება, რომელიც კლდეზე დაკიდებული კანიონის ბილიქს, ასევე საფეხმავლო ბილიქს, იტალიელი დიზაინერის მიერ გაშენებულ ორანჟერიას, დადიანების აბანოს და სოფელ კინჩხას სამკასკადოვან ჩანჩქერს მოიცავს და აერთიანებს. ასევე ამ ტერიტორიაზეა ეკოსაგანმანათლებლო ამფითეატრი და ეთნოგრაფიული საექსპოზიციო მოედანი. საინტერესო სანახაობა ნამდვილად ყველაფერს ამ ჩართვაში ვერ გაჩვენებთ. ამას მომავალში აუცილებლად შევძლებთ. ზაზა გაგუას მარტვილისა და ოკაცეს ბუნების ძეგლების ადმინისტრაციის დირექტორს ვთავთ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ ზაზა, მადლობა იმისთვის რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი. ბატონ ზაზა, თუ გესმით ჩვენი? მე მგონი ახლა უკვე წამოვიდა კომუნიკაცია და თუ ბატონ ზაზას ესმის ჩვენი ხმა, ბატონ ზაზა დილა მშვიდობის მოგესალმებით თბილისიდან მარტვილში. როგორ ბრძანდებით? გამარჯობათ, მოგესალმებით. ჩემი ხმა იყო საჭირო არ ვიცი ახლა რომ ბატონ ზაზასთან კავშირი დავყარებოდი. კიდევ უფრო მეტად ვაფასებ გიორგი შესწავლმადგენლობა საქმიანობაში და ყოველდღიურად ასეა. ბატონ ზაზა, დილა მშვიდობის როგორი ამინდია ხო ოკაცეს კანიონში და ტურისტებისათვის რამდენად ხელსაყრელი დილა გათენდა? მარტვილის და ოკაცეს კანიონები ტურისტების მთელი წლის განმავლობაში ხია არის და ტურისტების ნაკადი წლიდან წლამდე იზრდება. მარტვილის კანიონი 2016 წლის ზაფხულში გაიხსნა და 6 თვის განმავლობაში უმასპინძლა დაახლოებით 62,000-ზე მეტ ვიზიტორს. ოკაცეს კანიონი კი 2014 წლიდან ფუნქციონირებს და 2016 წელს უმასპინძლა 52,000 ვიზიტორს. შედეგები ნამდვილად დამბეჭდავია წლევანდელი პირველი თუღათ 5 თვის შედეგი თუ შეგვიძლია რომ დავთვალოთ უკვე. კი, რა თქმა უნდა, ოკაცეს კანიონმა პირველი 5 თვის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მკაცრი ზამთარი ჰქონდა და ზაფხული წვიმიანი იყო, დაახლოებით 10,000-ზე მეტ ვიზიტორს უმასპინძლა. აქედან 6,000 უცხოელი ტურისტი იყო, რაც წელთან შედარებით დაახლოებით 40%-იანი ზრდა არის. მარტვილის კანიონი უკვე 14 ვიზიტორს უმასპინძლა და აქედან დასამდე ბატონო ზაზამ, თუ გესმით ჩვენი ხმა, მაინტერესებს ძირითადად რა ტიპის ტურისტული, თქვათ, რა ტიპის ტურიზმი არის თქვენსკენ განვითარებული, ანუ თქვენ გაყავით ეს 10,000 ვიზიტორი, ქართველებად და უცხოელებად. ქართველებიდან ვინ ინტერესდება ამ კანიონებში ვიზიტით და უცხოელებიდან რა ტიპის ტურისტებს იღებთ? ანუ ტურისტების ძალიან მრავალფეროვანია ტურისტები, ვინც ჩვენს სტუმრობენ სოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნიდან, რა თქმა უნდა არის პირველი ხუთეული, ეს არის ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან და ასევე არაბული ქვეყნებიდან ძალიან ბევრი ვიზიტორები ყავს, ისევე როგორც ევროპის ქვეყნებიდან. ქართველებიდანაც ეს მრავალფეროვნება არის, ანუ ეს კონკრეტულად რაღაცა ნიშა დადიოდეს, არა, ისეც აინტერესებს ბუნება, მოგზაურობა. და რას თავაზობთ ტურისტებს, რომლებიც ხვდებიან კანიონებში? კი ბატონო, მარტვილის კანიონში თავაზობთ კანიონში გასეინებს, გადასახედებით, ხიდების საშუალებით და ბილიკების საშუალებით და ასევე სანაოსნო მონაკვეთს, სადაც შესაძლებელია კანიონში გასვლა და ამის შესაძლებლობა მხოლოდ საქართველოში მარტო მარტვილის კანიონში ხო. ოკაცის კანიონზე ჩვენ თავაზობთ კლდეზე დაკიდულ ბილიქს, რომელიც წყლის დონიდან დაახლოებით 150 მეტრზე არის, ცოტა ექსტრემალურია. და განსაკუთრებულ შეგრძნებებს იწვევს ადამიანებში, უბრალოდ ისაც სიმაღლე შიში აქვს, იმას ვთხოვ წინასწარ, რომ ამ ბილიქზე არ გაიაროს. ძალიან საინტერესო ატრაქციებია. ჩვენ ასევე წელს უკვე ვიწყებთ ოკაცეს ჩანჩქერზე, რომელიც ოკაცეს კანიონიდან 7 კილომეტრში არის ახალი ინფრასტრუქტურის მშენებლობას, სადაც მოეწყობა ვიზიტორთა ცენტრი, გადასახედები და კიდე ერთი ატრაქცია დაემატება ამ ჩვენს რეგიონს, რომელიც მთლიანად აცოცხლებს ტურისტებს და რომელიც ასევე აისახება როგორც ქვეყნის შემოსავლებზე, ისე ადგილობრივი მოსახლეობის შემოსავლებზე.
ბატონ ზაზამ, თუ არის შესაძლებელი კანიონებში ვიზიტისას დამოუკიდებლად ამ შემთხვევაში ექსპედიცია, თუ აუცილებელი არის რომ თქვენთან და იმ ადამიანთან, ვინც გამცდილებლები და განყოლები არიან, მათთან იყოს შეთანხმებული, ან რამდენად შესაძლებელი არის რომ დამოუკიდებლად მოხდეს ამ მთელი ინფრასტრუქტურის დათვალიერება და ათვისება? ან ჩვენს ადმინისტრაციაში 13 ბუნების ძეგლია, საიდანაც 2-ზე არის ტურისტული ინფრასტრუქტურა მოწყობილი და სადაც ტურისტული ინფრასტრუქტურა მოწყობილი. ბატონ ზაზა, სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, როგორც ჩვენს კანიონები მაინც თავის ეშვება. ზაზა გაგუას ვესაუბრებოდით, მარტვილისა და ოკაცის ბუნების ძეგლების ადმინისტრაციის დირექტორს და მათ შორის სკაიპიც ითვალისწინებს, რომ აუცილებელი ადგილზე ჩავიდეთ და ნახოთ. მაგრამ ბატონ ზაზთან გვაქვს შესაძლებლობა საუბრობთ. ჩვენ შეიძლება ლაშქრობა და რამდენი დღიანი ექსპედიციების მოწყობა უპრობლემოდ, იმიტომ რომ აქ ჩვენს ადმინისტრაციაში შემავალი ბუნების ძეგლები ყველაზე გაერთიანებული გამორჩეული ბუნების ძეგლებია საქართველოში. ჩვენ გვაქვს ტობას ჩანჩქერი, რომელიც 234 მეტრიანია და ყველაზე მაღალი ჩანჩქერია საქართველოში და ასევე 5 ჩანჩქერი გვაქვს, 3 კანიონი და 5 მღვიმე, რომელზეც დათვალიერება, პოპულარიზაცია ნელა გახდება და უფრო მეტ ტურისტს მოვიზიდავთ. გასაგებია რომ სულ რაღაც წელიწად ნახევრის წინ დაიწყო პრინციპში ტურისტულად აქტიური პერიოდი ამ კანიონებისათვის. დღეს რა საჭიროებები გაქვთ მიუხედავად იმისა, რომ ეტაპობრივად სიახლეები გემატებათ და მუდმივად განვითარებაზე ხართ ორიენტირებული? რა გჭირდებათ იმისათვის, რომ უფრო მეტად იყოს ის მორგებული და ხელსაყრელი ტურისტებისთვის? საჭიროება სახელმწიფოს მხრიდან ყველაფერი გაკეთებულია, რომ ტურიზმი განვითარდეს. ამ ტურისტს რა თქმა უნდა ჭირდება ადგილზე სხვა ინფრასტრუქტურა, როგორც არის სასტუმროები, კვების ობიექტები და ესეც პარალელურ რეჟიმში ნენილა ვითარდება მარტვილში და ხონის მუნიციპალიტეტში. ეს თქვენი თვალით თუ განახოთ, იმიტომ რომ ჩვენ როცა მარტვილის კანიონი გავხსენდი, ინსტიტუტში გარშემო არანაირი კვების ობიექტი არ იყო. ამჟამად უკვე 4 მოქმედი კვების ობიექტია, რამდენიმე მშენებლობა მიმდინარეობს და ისევე როგორც მაგალითად 2014 წლამდე ოკაცესში და სოფელ გორჩი არ ხდებოდა ტურისტების საერთოდ ასვლა. დღეს უკვე იქ არის 10-მდე საოჯახო სასტუმრო, 1 მაღალი ტიპის კლასის სასტუმრო და ფაქტიურად დაახლოებით ჩვენს გარდა დასაქმებული არის, ჩვენი ადმინისტრაციის თანამშრომლების გარდა დასაქმებული არის 100-მდე ადამიანი, ზოგი ტაქსაობს, ზოგი ცხენს აქირავებს, ზოგი გიდობას უწევს, კვების ობიექტი აქვს მოწყობილი და იგივე პერსპექტივები, ასე ვთქვათ, ჭყალებში ემუქრება სოფელ კინშხას, რომელიც მაღალმთიანი სოფლის სტატუსით სარგებლობს, რომელიც ფაქტიურად დაცლილი იყო და უკვე ძალიან ბევრი ბრუნდება უკან და იწყებს ფიქრს რა განვითარებისთვის. დიდი მადლობა, ნამდვილად საინტერესო ამბებია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გახდება. ეს აუცილებლად ჩამოვალ. და არა მხოლოდ ერთხელ, იმის მიზეზი, რომ საქმიანი დილის მაყურებელს უფრო დეტალური ინფორმაცია მივაწოდოთ, მათ შორის ამ სიახლეებზე. ზაზა გაგუა, მარტვილისა და ოკაცეს ბუნების ძეგლების ადმინისტრაციის დირექტორის სკაიპით გვერდთვებოდა, გიორგის პირობას ვიმახსოვრებთ და ნიუსრუმი დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო დიდი მონდობებით, იმიტომ რომ გუშინ უკვე გადანაწილდა, ვინ შეიძლება წავიდეს ამ კანიონების გადასაღებად და სიუჟეტების მოსამზადებლად, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებელი აუცილებლად იხილავს. ჩვენ ახლა რეკლამის დრო გვაქვს საქმიანი დილის ეთერში და სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. 1972 წლის 1 ივნის ისრაელში სიკვდილით დასაჯეს გერმანელი სამხედრო მოღვაწე SS-ის ადოლფ აიხმანი. ის გამოსახლების და გადასახლების რეფერატის ხელმძღვანელი და მთავრი დამნაშავე იყო დაახლოებით 6 მილიონი ებრაელის საკონცენტრაციო ბანაკებში დეპორტირებისა და ფიზიკურ განადგურებაში. 1960 წელს ისრაელის სადაზვერვო სამსახურმა მოსადმა აიხმანი არგენტინაში შეიპყრო და SS-ის ყოფილი მაღალჩინოსანი ბრალეულად ცნეს სამხედრო დანაშაულში და ჩამოახრჩვეს. 1990 წლის 1 ივნის თბილისში მთაწმინდის საბაგირო გზაზე მოხდა ტრაგედია, რომლის შედეგადაც 15 ადამიანი დაშავდა და 20 გარდაიცვალა. უბედური შემთხვევა ტროსის გაწყვეტამ და 2 გონდოლის შეჯახებამ გამოიწვია. საჰაერო ვაგონები რუსთაველის გამზირისა და მთაწმინდის დამაკავშირებელ საბაგიროებზე მოძრაობდნენ, როდესაც საწევი ბაგირი გაწყდა. ქვევითა გონდოლი, რომელსაც ქვედა საყრდენი გამოეცალა, უკან დაგორდა და ქვედა სადგურის კედელს შეეჯახა. პარალელურად დაგორდა მეორე საჰაერო ვაგონიც. შეჯახებისას ის 2 ნაწილად გაიხრიჭა. გონდოლში მყოფი ადამიანები დაახლოებით 20 მეტრის სიმაღლიდან 6 სართულიანი შენობის სახურავსა და მის ეზოში ჩაცვევდნენ. მათი უმეტესობა ბავშვთა დღის აღსანიშნად ახალციხიდან ფუნიკოლიორის დასათვალიერებლად ექსკურსიაზე ჩამოსული ბავშვები იყვნენ. საჰაერო ვაგონებში იმყოფებოდნენ ჯარისკაცებიც. ტრაგედიამდე რამდენიმე დღით ადრე სტანდარტული საბჭოთა ოვალური გონდოლები ყოველგვარი უსაფრთხოების ზომების გათვალისწინების გარეშე უფრო დიდი ფინური გონდოლებით შეცვალეს, რომელიც არ შეესაბამებოდა საბაგიროზე არსებულ საავარიო სამუხრუჭე სისტემას.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით, TV-ზე გვიყურებთ კვლავ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ვისაუბრებთ ღვინოზე და ესეც ტურისტულ ნაწილში და არა მხოლოდ. ამერიკელი ღვინის პროფესიონალების ჯგუფი, რომლის შემადგენლობაშიც ღვინის იმპორტიორები, სომელიები და ღვინის მწერლებიც კი იყვნენ, საქართველოს ერთკვირიანი ვიზიტით ეწვივნენ. ჯგუფის ხელმძღვანელი ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი ამერიკული მარკეტინგული კომპანია Mark Energy იყო. ამ ყველაფერთან დაკავშირებით ეს ერთკვირიანი ტური როგორ ჩატარდა, რა იყო მთავარი სამიზნე აუდიტორიისთვის განკუთვნილი თემატიკა, ამაზე ირაკლი ჩოლობარგიასთან ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად საქმიანი დილის ეთერში. ერთკვირიანი ტური დასრულებულია. რა იყო მიზანი, რომელი რეგიონები მოინახულეს სტუმრებმა და უფრო ზუსტად რო გითხრათ, ვინ იყვნენ შემადგენლობაში, იმიტომ რომ ჩაუნათვალე საკმაოდ მრავალფეროვანი იყო. კი ბატონო, ჩვენ მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი სააგენტო უკვე მეორე წელია ამ კონკრეტულად ამ კომპანიასთან თანამშრომლობს. ჩვენი მთავარი მიზანი არის ამერიკის ბაზარზე ქართული ღვინის და ზოგადად საქართველოს ცნობადობის ამაღლება. ამ მიზნით ჩვენ ვახორციელებთ პირდაპირ მიზანმიმართულ მარკეტინგულ კამპანიას ამ ქვეყანაში და არა მარტო ამ ქვეყანაში, მაგრამ მოდით ახლა კონკრეტულად ამ ქვეყანაზე ვილაპარაკოთ. ეს ერთკვირიანი მასპინძლობა ამ შემთხვევაში ამერიკული ბაზრისთვის იყო, მხოლოდ განკუთვნილი. განკუთვნილი იყო ამერიკის ბაზრისთვის და ეს კონკრეტულად ჩვენ რამოდენიმე სახეობის ესეთი ვიზიტები გვაქვს დაგეგმილი. ეს კონკრეტულად ეს ვიზიტი იყო იმპორტიორების ვიზიტი, ასე ვთქვათ. კიდე გვაქვს სამომავლოდ დაგეგმილი მედიის ვიზიტი. და ეს იმპორტიორების ვიზიტის გაყოფილია რამოდენიმე ნაწილად. ეს კონკრეტულად ეს იმპორტიორები დაინტერესებული იყვნენ უფრო პატარა, მცირე ბუტიკური წარმოებლებით, ასე ვთქვათ, რომელიც ჭალებში არასტანდარტულ ღვინოს აწარმოებენ, სხვა ჯიშები, სხვანაირი ტიპის ღვინოები და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ჟურნალისტიც იყო ამ მოგზაურობაში, იმიტომ რომ კარგი არის აგრეთვე რომ შევთავსოთ თვითონ ქვეყნის ცნობადობის გარდა ტურისტული პოტენციალი და ასე შემდეგ, კულტურის გაცნობა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ღვინო თავისთავად დაკავშირებულია ამ ყველაფერთან ერთად მარტო გასტრონომიული გადატირაჟირება ხდება უკვე სხვა საზოგადოებისათვის, რომლებიც შესაბამისად ამ პროდუქტს გაეცნობიან. კონკრეტულად ეს ჟურნალისტი წერს ისეთ ჟურნალებში, რომელიც ძალიან პროფესიული ჟურნალი, ღვინის ჟურნალი ესეთი, რომელიც ძალიან პოპულარულია, ღვინის ვაინსის ფირიც ესე ქვია და კიდე რამოდენიმე სხვა ჟურნალებში წერს. რაც შეეხება იმპორტიორებს, ესენი იყვნენ უკვე კონკრეტულად დაინტერესებული ღვინის შეტანით, უკვე გააფორმეს რამოდენიმე თითქმის ყველას ამისაც შეხვდნენ რამოდენიმე კონტრაქტის გააფორმეს უკვე და წელს დაიწყებენ. რაც მნიშვნელოვანი არის, ეს იმპორტიორები არიან პირველად დამატებითი იმპორტიორები, ვინც მოქმედებენ ახლა ბაზარზე იმათზე დამატებით. ანუ მათთვის ამერიკული ბაზარი არის ახალი თუ ზოგადად იმპორტი? ქართული ღვინო არის ახალი მათთვის, თორე იმპორტიორები არიან, მოქმედი იმპორტიორები არიან, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნის ღვინოები შეაქვთ ამერიკის ბაზარზე და ანუ ეს ჯგუფი უკვე დაემატა ქართული ღვინის იმპორტს, რაც სამომავლოდ ზრდას შეუწყობს ხელს. აი თქვენ კონტრაქტები ახსენეთ და ის მცირე მარნები, რომლებთანაც მათ კონტრაქტები გააფორმეს, აი მეორე მხარეც რომ გავარკვევთ, მათთვის ეს ამერიკული ბაზარის სიახლე არის თუ ზოგადად საქართველოსთან მათი პროდუქტის გატანა არის სიახლე? ამერიკის ბაზარი არის სიახლე, ვისთანაც დაელაპარაკეთ, მათ აქვთ ექსპორტები სხვადასხვა ქვეყანაში, თუმცა მათთვის ამერიკა ჯერჯერობით გაუხსნელი ბაზარი იყო, ასე ვთქვათ და მათთვის ეს პირველი კონტრაქტებია. რამოდენიმე იყო ვინც მუშაობს ამერიკაში ძალიან დიდი ბაზარია და იქ არ არის დაუშვათ ეს ექსკლუზიურად საკუთარი იმპორტიორი რო ყავდეს, ანუ შეიძლება სხვადასხვა შტატში სხვადასხვა იმპორტიორი ყავდეს. არის დაუშვათ ისეთი, რომელიც რაღაც ერთ შტატში ყიდის და უნდა გააფართოება დაუშვათ ამ შემთხვევაში ნახევ დასავლეთის მხარეს, კალიფორნიაში და ლოს-ანჯელესში და ასე შემდეგ. ძირითადად მაინც იყვნენ ისეთი კომპანიების ღვინოები წაიღეს, რომლებიც საერთოდ არ არიან ამერიკის ბაზარზე და ეს მათთვის პირველი გასვლა იქნება წელს. ქართული კომპანიებისთვის და არა მხოლოდ ღვინისთვის, პრინციპში ხშირად, როდესაც ექსპორტზე არის საუბარი, სახელდება პრობლემად, რომ არასტაბილური მიწოდება, იმიტომ რომ რაოდენობრივად არ არიან, თქვათ, მზად. თქვენ მცირე მარნებზე საუბრობთ. ამ შემთხვევაში კონტრაქტები სტაბილურ მიწოდებაზე არის ორიენტირებული. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ იქნება მომავალშიც გრძელვადიანად გაგრძელებული თუ ერთჯერად მიწოდება. არა, ეს გრძელვადიანი კონტრაქტია, რა თქმა უნდა. ეს თვითონ მიწოდების თქვენ როგორც ახსენეთ, ეხლა შეიძლება წვეთა არის მიწოდების მხრივ. ესეთი რამ ესე ტოტალურად არ ხდება, იმიტომ რომ ნეტა ესე მოხდეს, იმიტომ რომ საკმაოდ ღვინო არის იმისთვის, რომ მიწოდებული იქნას ბაზარზე. ჯერჯერობით გაყიდვები ისეთ სიჩქარეა გაყიდვებს, რომ მიწოდების პრობლემა არ არის არანაირად და რაც შეეხება ხა მცირე მარნებს, თვითონ ეს კონტრაქტის პირობებია დაუშვათ, თუ ეხა ექნება სტაბილური გაყიდვები, იმ რაოდენობასაც
უმზადებენ მომავალი წლებისთვის, ანუ რაოდენობა საჭიროდება ამ დაახლოებით ამოცულობაზე არის საუბარი ამ ახალი კონტრაქტების დაახლოებით ეხლა თლიანობაში შეიძლება ზუსტად არ ვიცი დაახლოებით შეიძლება აქეთი პლუს მინუს იყოს დაახლოებით 20-30,000 ბოთლამდე იქნება ეს ახალი თლიანობაში ერთად ყველა კომპანიისთვის როგორი საფასო სეგმენტისთვის არის თქვენი შერჩეული ამ შემთხვევაში ეს არის მაღალი საფასო სეგმენტის ღვინოები იმიტომ რომ მოგეხსენებათ მცირე მარნები არ არის არასტანდარტული ღვინოები რაოდენობაში პატარა არიან და საინტერესო ღვინოა იმ ნიშისთვის და იმ სეგმენტისთვის რომელზეც ეს იმპორტიორები მუშაობენ დაახლოებით ეს იქნება თაროზე უკვე იქ დაახლოებით 15-დან 20 დოლარამდე სეგმენტში შეიძლება მეტის რესტორანში გასაგებით მეტი ეღირება ესეთი ღვინოები ძალიან ბევრჯერ დაისვა კითხვა და ბევრჯერ გვისაუბრია საქმედოში ხარისხთან დაკავშირებულ თემატიკაზე ამერიკული ბაზრისთვის რა იყო ძირითადი მოთხოვნა როდესაც ასეთ მცირე მარნებზე იყო საუბარი ძირითადი მოთხოვნა არის აი რა პროცედურები უნდა გაიაროს ამ ღვინომ არაფერი პროცედურა ამერიკა ძალიან მარტივი ბაზარი ამ ხრივ არანაირი დამატებითი ბარიერები არ არის მათ ჩვენ როგორც მოგესწრებთ გვაქვს პრეფერენციული ხელშეკრულება ამერიკის ბაზართან და იქ შეტანილი ღვინო და ნებისმიერი პროდუქტი ძალიან მცირე საიმპორტო გადასახადს მეგობრებს საერთოდ არ იხდის თვითონ პროცედურულად არ არის ძნელი იქ პროცედურულად სანამ შეხვალ ბაზარზე არ არის ძალიან ძნელი პროცედურები რომ გაიარო ერთ-ერთი არის რომ იქაურ ესეთი ის არის მაგათ ორგანიზაცია სადაც უნდა დაარეგისტრირო თქვენი ეტიკეტი და ღვინის ინსტრუქციას უკვე და ეს კომუნიკაცია რომელიც შედგა ამ ერთკვირიანი ტურის ფარგლებში ამ შემთხვევაში დარეგულირებულია თუ ახალი ეტაპია არა ეს დარეგულირება თვითონ იმპორტიორის საქმეა ასე ვთქვათ იმპორტიორი თვითონ აქ ეს პროცედურები თვითონ აგვარებს ასე ვთქვათ ამ პროცედურებს რომელიც ძალიან მალე ხდება და რაც შეეხება უკვე აი ღვინის ტიპს რომელსაც ამ შემთხვევაში ამერიკელი იმპორტიორები ირჩევენ რომელ ღვინოს აინჯებენ უპირატესობას როგორც ვიცი საქართველოს მასშტაბით თითქმის ყველანაირი სახეობის ღვინოს გაეცნენ პირველი რაც არის კონკრეტულად ეს იმპორტიორები დაინტერესებული არიან ეს იმ სიახლით რასაც საქართველოს თავაზობს ეს არის ქარვის ღვინოები ანუ ქარვისფერი ესე ზოგიერთ ძაღლის ორენჯ ვაინს ანუ ნარინჯისფერი ღვინოები ანუ ქარვისფერი ღვინოები რა არის ეს ღვინო არის თეთრი ღვინო რომელიც დაყენებულია ჭაჭაზე და რომელიც და ფერი არის ჭაჭას დაყენების გამო ეს არის შეიძლება ყიდველისათვის სიახლეს წარმოდგენს ცნობილი ღვინოები რომელიც მაგალითად ფრანგული იტალიური ვენახებიდან არ გავს გემოვნური თვისებებით არ გავს იმიტომ რომ საერთოდ ახალი კატეგორია შეგვიძლია ესე ვთქვათ იმიტომ რომ არის ხო ჩამოთვალთ არის თეთრი ღვინო არის წითელი ღვინო და არის როზე ვარდისფერი ღვინო და ეს არის ახალი კატეგორია ასე ვთქვათ რომელიც ეხა მძლავრად იმკვიდრებს საერთაშორისო ბაზარზე ფეხს და ადგილს ეს ფერი ასე ვთქვათ ანუ ქარვისფერი თვითონ სტრუქტურულად არის დაახლოებით როგორც წითელი ღვინო ანუ ტანინებით გამდიდრებული და ასე ძალიან მშრალი და ისეთი ენერგიული და მაგრამ ამავე დროს გაკეთებული თეთრი ჯიშისგან და საერთოდ სხვა არომატები და საერთოდ სხვა ბუკეტია ამას ემატება კიდე ჩვენი აბორიგენული ჯიშები რომელიც მათთვის სიახლეა გაზეთელი მწვანე ქისი და ასე შემდეგ რომელიც ასე ვთქვათ კონკურენტული უპირატესობა არის ჯიშების მხრივადაც და ტიპის მხრივადაც და თქვენ ახსენეთ სამომავლო გეგმები და ტურები რომელიც უახლოეს პერიოდში კიდევ არის დაგეგმილი ბაზრის დივერსიფიცირების ვთქვათ სქემას ეხება ეს ყველაფერი რომელსაც მათ შორის სოფლის მეურნეობის სამინისტრო აქტიურად მხარდაჭერას უცხადებს რომელი ქვეყნები იქნება რომელზეც ორიენტირს აკეთებს ზოგადად ჩვენ უკვე მეხუთე წელია უკვე მიზანმიმართული სტრატეგიული ბაზრები განსაცვლელი აქვს, სადაც მიზანმიმართულ მარკეტინგ კამპანიას ვაწარმოებთ. ამერიკის გარდა ეს არის ჩინეთი, პოლონეთი, ინგლისი და იაპონია. სადაც თავიდან ბოლომდე ანალოგიური ხო საკომუნიკაციო კამპანიები იქნება უკვე მიმდინარეობს ეს წელს და უკვე მეხუთე წელი რაც უკვე მიმდინარეობს. ბოლო 3 წელია ძალიან ინტენსიურად გავააქტიურებთ ეს მოქმედებები. ამ წელს განმავლობაში ჯამში რამდენი კონტრაქტი დაგროვდა? ეს კონტრაქტები ზედაპირად არ ვიცი, მაგრამ თვითონ ზოგადად ექსპორტის და არის დაფიქსირებული, მაგალითად შარშანი იყო 60%-იანიც დაგქონდა ექსპორტში. წელს არის დაახლოებით იგივე 65%-იანიც დაგვეყო 4 თვე რო შევადაროთ ერთმანეთს 4 თვის მდგომარეობით. ამ კონკრეტულ ბაზრებზეც დაფიქსირებულია და მაგალითად ჩინეთში საერთოდ ძალიან წარმოუდგენელი დაფიქსირება 200%-იანიც დაგვაქვს. ეხა
ჩინური ბაზრის სიდიდიდან რაოდენობა და მithumetes რომ ფაქტობრივად არ ქონდა არანაირი ათვისება ამ რაც შეეხება ამერიკის ბაზარს, ხო, იქაც საფიქსებულია და 20%-იანი ზრდა, მაგრამ როგორც მოხდა ამერიკის ბაზარი ძალიან ასე ვთქვათ, მწიფე ბაზარია, ჩამოყალიბებული ბაზარია, სადაც ძალიან დიდი კონკურენცია და უფრო ძნელია ამ ბაზარზე დამკვიდრება და შესვლა და მეორე დამკვიდრება, ვიდრე მაგალითად ჩინეთის ბაზარზე, რომელიც ეხა ხანს ფიქსირდება როგორც ღვინის მოხარების ქვეყანა. და ამიტომ ის ტენდენცია, რომელიც მზარდია ჩინეთში, ამ ტალღას საქართველოს ასე ვთქვათ, მიყვება ასე ვთქვათ. რაც შეეხება ამერიკის ბაზარს, რაოდენობაში ძალიან არ არის ეხლა ის რაოდენობა, თორემ ჩინეთში არის ფიქსირებული, მაგრამ თვითონ ბოლო 3 წლის ტენდენცია გვიჩვენებს იმას, რომ შესაძლებელია ძალიან დიდი პოტენციალია ჩვენთვის, რომ ამ ბაზარზე დამკვიდრდეთ. დაახლოებით 20%-იანი ზრდა ჰქონდა წლიდან წლამდე ბოლო 3 წლის განმავლობაში. მე წარმატებას გისურვებთ კიდევ უფრო მაღალ მაჩვენებლებს ზრდის კუთხით. ირაკლი ჩოლობარგიას ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობით საქმიან დილაში. შემდეგ ვიზიტებთან დაკავშირებით ველოდებით თქვენგან ინფორმაციას და იმ ტურებს, რომელსაც სააგენტო უმასპინძლებს. და როგორც დააკვირდით, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს უყურადღებოდ არტოვებთ. საქართველოს მასშტაბით ბავშვებისათვის სხვადასხვა სახის გასართობი ღონისძიება სხვადასხვა ქალაქშია დაგეგმილი. ნილონგურაშვილმა საქმიანი დილის სტუდიის შემდეგ უკვე ვაკის პარკს მიაშურა. ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვირდება და შენ არასწორად იმას ქენი. კიდევ ერთხელ მინდა რომ მადლობა უთხრა ირაკლი ჩოლობარგიას სტუმრობისთვის. ეს აღიარებული პროფესიონალები, როცა სტუმრობენ საქმიან დილას, სწორედ მათთვის არის შექმნილი ეს პლატფორმა და წარმატებებს უსურვებ. მას იმ საქმიანობაში, Mark Energy Consulting-თან ურთიერთობა ეს ცალკე თემაა, რაზეც მან დეტალურად ისაუბრა. თუმცა ის ძალისხმევა, რასაც ის და მისი კოლეგები წევენ. ღვინის ეროვნულ სააგენტოში ჩემი პატივისცემა და წარმატებები. რაც შეეხება ანა შენს წარდგენას, არც ერთ შემთხვევაში ჩვენ სულ რამდენიმე წუთში, კი არა და წამში ჩვენი რეპორტიორი თუთა ბარჯაძე და დედა მისი ნინი ლონგურაშვილი გვერდთვებიან შუმბალენდიდან, ესეა. და შესაბამისად ახლა კი მოვისმენთ უკვე ზუსტად რას წარდგენისას მისი გამოკლებისთვის. აბა თუთა გისმენთ. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ თუთა მე ხო ეთერში ვთქვი რომ თუთამ გადაწყვიტა რომ ბევრი არ ილაპარაკოს ამიტომ ჯერი ჩემზეა მე მაყურებელს შევახსენებ რომ დღეს არის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და შესაბამისად შუმბალენდი განსაკუთრებულად აღნიშნავს ამ დღეს რადგან ეს პარკი სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით პირველად ხდება პირველ ივნის რადგან ეს პარკი არ არის მაინც და მაინც დიდი ასაკის სულ 1 წელია რაც გახსნილი და ისინი წელს პირველად აღნიშნავენ ბავშვთა საერთაშორისო დღეს. აქ იქნება გრანდიოზული აქტივობები, ძალიან ბევრი აქტივობა არის დაგეგმილი დღეს შუმბალენდში, სადაც ბავშვებს არაჩვეულებრივი გარემო დახვდებათ და უფრო მეტ დეტალს ჩვენ ახლა გვეტყვის მე და თუთას გვეტყვის ელენე ქორიძე, შუმბალენდის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. დილა მშვიდობისა ელენე, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან. მოგვიყევი რა იქნება შუმბალენდში დაგეგმილი და რა აქტივობები დახვდებათ აქ მოსულ ბავშვებს. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში გილოცავთ პირველ ივნის ბავშვთა საერთაშორისო დღეს პირველ ულოცავთ თუთას თავარი ჩვენი სტუმარი დღევანდელი დღის პირველი სტუმარი დღევანდელი დღის და რა ვიცი აი 12 საათიდან 7 საათამდე გვექნება ბევრი აქტივობები ამ ტერიტორიაზე შუმბალენდის 12-5 საათამდე იქნება თამაშობანა, აქტივობები, შემდეგ იქნება 4 საათზე ბზიკების კონცერტი, თოჯინების თეატრი, ზაღლების შოუ, აზოტ შოუ, ну რაღაც ბევრ კარგ რაღაცებს პირდებით ბავშვებს, ასევე საჩუქრებს გადავცემთ მას, სიურპრიზად დავუტოვებთ, ასე ვთქვათ და გელოდებით ყველას ვაკის პარკში შუმბალენდში. მე როგორც ვიცი ვაკის პარკის გარე ტერიტორიაც დატვირთულია რა. კი, გარე ტერიტორიაც არის დატვირთული, ასევე იქ იმართება კონცერტები და მსგავსი რაღაცეები. ჩვენაერი დაახლოებით როგორც ვიცი ფასიც დაბალი არის ატრაქციონების აქ მოსული ბავშვების. კი, ფასი რაღაცნაირად ვერ გავაკეთეთ ისე რომ სულ უფასო ყოფილიყო, რადგან ჩვენ კერძო ტერიტორიაზე იმყოფებით. ხო, კი და შესაბამისად ვეცადეთ რომ რაღაცა მაქსიმალურად დაბალი ფასი ყოფილიყო. კი და მაქსიმალურად შევეცადეთ რომ ბევრი სიურპრიზი დაგვეხვედრებინა და მსგავსი რაღაც თამაშები, აქტივობები, რაღაც ფაუნალენდი მოდის ცხოველების ზოოპარკი გვექნება კონტაქტური და რა ვიცი, აი შევეცადეთ ყოველ შემთხვევაში რომ დაგვეხარებინა დღევანდელი
დღისთვის ბავშვები. ძალიან დიდი მადლობა თქვენს გილოცავთ ბავშვთა საერთაშორისო დღეს, ასევე გილოცავთ ნინოობას. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე 1959 წლიდან აღინიშნება და მისი მიზანია, რომ ამათთვის, პატარა მომავალი ბავშვებისათვის, ბავშვები იყვნენ უფრო მეტად დაცულები, უფრო მეტად ჯანმრთელები. სოფლიოსთან ერთად საქართველოს ამ დღეს უკვე დიდი ხანია რაც აღნიშნავს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით, როგორც შუმბალენში, ასევე ვაკის პარკში, მზიურში, ისტ-პოინტში, მუშტაედის ბაღში, მოკლედ ძალიან ბევრ ადგილას გაიმართება სხვადასხვა აქტივობები, სხვადასხვა ღონისძიებები. მე კი მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შუმბალენში მოსულ სტუმრებს 12 საათიდან უკვე შესაძლებლობა ექნებათ აქ მოვიდნენ, აქტივობებში მიიღონ მონაწილეობა, მიკატაონ ატრაქციონებზე, მოკლედ საღამომდე მთელი დატვირთული გარემო ექნებათ მოკლედ აქ მოსულ სტუმრებს. ეს იყო თუთა ვარჯაძე, რომელიც შუმბალენდიდან გვერდებოდა. მადლობა ნინი ლონგურაშვილს, რომ დღეს დილის 8 საათიდან ამ სტუდიაში და შემდეგ უკვე შუმბალენში შრომობს აიმისოთ, რომ კიდევ ერთხელ გავახსენოს 1 ივნისი და ყველას მიულოცოთ დღევანდელი დღე. ჩვენ ახლა უნდა ვნახოთ, ბავშვებს სჭირდებათ კარგი ამინდი, რომელიც თვათ ბოლომდე ხელს არ გვიწყობს, ვატყობ დღესაც, მაგრამ რა ამინდებია მოსალოდნელი შემდეგი 3 თვის განმავლობაში, ამას უკვე SEO development-თან ერთად შემოგთავაზებთ. შემდეგ უკვე საკმაოდ საინტერესო თემით დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. პირველზე გვიყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით. ზაზა აბაშიძე შემოგვიერთდა და დღეს ის გიორგი ბაჯელიძეს უმასპინძლებს. დილა მშვიდობის დღეს ტრადიციული თემა გვაქვს უკვე სახელმწიფო შესყიდვების შესახებ და გიორგი ბაჯელიძესთან ერთად რამდენიმე თემას მიმოვიხილოთ. მათ შორის ერთ-ერთი და ყველაზე მთავარი არის 2014-2016 წლების მიხედვით განხორციელებული შესყიდვების საკითხი. ციფრები მართლაც მასშტაბურია და უფრო ჩაშლილად და დეტალურად გონი გიორგი ბაჯელიძე დაგვეხმარება მის განხილვაში. ამას გარდა კიდევ ორი თემა გვექნება, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა და შეუძლია გიორგი ბაჯელიძეს გაგავიდეთ მასთან. პირველი საკითხი ეს ამ 3 წლის სტრუქტურა და გეგმა შესყიდვების რა ვითარება არის, რას გამოყოფ ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილს და თქვენი რეკომენდაციები როგორ იქნება ამ შესყიდვებში. დილა მშვიდობის, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ აძლევთ საშუალებას, რომ საზოგადოება ჩავაყენოთ საქმის ყურში, თუ რა ხდება სახელმწიფო შესყიდვებში
და რა პრობლემები გვაქვს, რომელსაც მე უკვე პირადად პრობლემებს აღარ დავარქვებ, ეს არის უკვე გაშორდა ეს ეკონომიკურ სფეროს სახელმწიფო შესყიდვები და მე ვთქვი ეს არის სუფთად პოლიტიკური თემა. რაც გულისხმობ ეხლავე მოგახსენებთ. პირველ რიგში მოდით ესე შევხედოთ რა რომ თქვენ იცით რომ ჩვენი ორგანიზაცია და ჩვენ ყოველთვის ვაკეთებდით აქცენტებს რაზე რომ სახელმწიფო შესყიდვები მიმდინარეობს არაჯანსაღად. რომ არის პრობლემები, რომ ხდება გაფლანგვები, რომ ვიხდით უფრო მეც ვიდრე ეს საჭირო ამა თუ იმ მომსახურეობისათვის. დაწყებული 2015 წლიდან მათ შემდეგ რაც ჩვენ დავიწყეთ მონიტორინგი აღმოჩნდა რომ ძალიან დიდი წილი შესყიდვების მიდის უტენდეროდ და კონკურენციის გარეშე. ეს შესაბამისად ნიშნავს იმას, რომ სოფლიოში არის ერთადერთი მეთოდი, რომ ეფექტურად და ეკონომიურად აწარმოოს შესყიდვები. ეს არის ტენდერების ჩატარება, თორე ტენდერები თვითონ თვითმიზანი ნამდვილად არ არის. 2014, 2015, 2016 წელი, ეს 3 წელი ჩვენ რო ავიღოთ და ერთმანეთს შევადაროთ, ნახავთ რომ უფრო უარესი ხდება და გაუარესება მივდი. რას გულისხმობ? როდესაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ ეს ტენდერების არ ტარდება, ეს გამარტივებული შეწყვეტ დიდი რაოდენობა არის, ამის საპასუხოდ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ 2015 წლის 1 ნოემბრიდან შემოიღო ახალი წესი, რომ მასთან უნდა შეთანხმებულიყო ამა თუ იმ ტენდერი ჩატარებულიყო თუ არა, ანუ გამარტივებული წესი მიეცა უფლება. ამის შემდეგ ელოდებოდნენ რომ ესე იგი შემცირდებოდა ეს სახელმწიფო შესყიდვებში გამარტივებული წესით შესყიდვა უტენდერო, მაგრამ მოხდა პირიქით. ანუ თუ ჩვენ ნახავთ ცხრილის, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ სტრუქტურა, 32-33% იყო 2014-2015 წლის განმავლობაში, ხოლო 37% თქვენ ხედავთ რომ გახდა 2016 წლის განმავლობაში. ანუ იმ პერიოდში, როდესაც რეგულაცია დაიწყო სახელმწიფო შესყიდვებმა, ის აძლევს ნებართვებს, პირიქით კი არ შემცირდა, უფრო მეტად გაიზარდა. აქვე კითხვა რომელიც თქვენ ბრძანეთ, აი ამ გრაფიკიდან გამომდინარე, რომელიც ორი მოკლე კითხვა, რატო არის ეს პოლიტიკური თემა, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკურ გადაცემაში არა ვართ, ერთი კითხვა და მეორე, რაც თქვენ ბრძანეთ, თუ თვითმიზანი, ბატონ გიორგი, არ არის ჩატარება ტენდერისა, რაც ასევე ბრძანეთ, მაშინ სად არის დანაშაული? თქვენი ახსნა მაინტერესებს. კი ბატონო, ეხლა გეტყვით, რატომ არის პოლიტიკური, იმიტომ რომ მე ეს არაერთხელ განვაცხადე და ვამბობ. დღევანდელ ხელისუფლებას, დღევანდელ მთავრობას არ აქვს პოლიტიკური ნება ებრძოლოს იმ კორუფციას, რომელიც არის სახელმწიფო შესყიდვების სისტემაში და ამას უკვე არა მარტო ქართული ჩვენი არასამთავროები და ჩვენი სახელმწიფო აუდიტით, რომელზეც ჩვენ მოგვიანებით აღიარებს, რომ ყველაზე კორუმპირებული სფერო, ყველაზე დიდი რისკის არის ეს. არამედ უკვე უცხოელი პარტნიორები, რომელზეც ამასაც გეტყვით შემდეგ კვირაში რაღაც პასუხები გვექნება და მე მაგასაც გაგასვით ბატონ გიორგი როგორც დაგვით. ახლა მთავარი რა არის? უყურეთ რატო? იმიტომ რომ არა მარტო არ აქვს პოლიტიკური ნება ებრძოლოს ამ დანაშაულს, არამედ თვითონაც აქტიურად ჩართული არის ამ კორუფციაში. კანონმდებლობა სწორედ ამ მიმართულებით შეიცვალა, რომ ეს შემცირებულიყო პოლიტიკურ ნებად ეს არის. ეხლა გეტყვით მე თქვენ, ის შეიცვალა არა იმისთვის, რომ ის შეიცვალა იმისთვის, რომ შემცირებულიყო, მაგრამ სინამდვილეში მიგვეთ უკუშედეგი, რატომ? იმიტომ რომ დღეს ხდება კანონის მიხედვით ბოდიში და გაправება ამ უკანონმდებლობის. მეორე მხრივ ალბათ ხელისუფლების წარმომადგენელი იტყოდა, რომ სახელმწიფო შესყიდვების თლიანი მოცულობა იზრდება და შესაბამისად ეს პირდაპირ შესყიდვების რაოდენობაც ამას მიყვება. რა თქმა უნდა, მიმართებაში ამიტომ არის ზაზა, რომ აქ მე არ გამოვიტანე ციფრები, არამედ პროცენტი გამოვიტანე. და ხო ხვდებით, რასაც ვამბობ ახლა, ნუ ელემენტარული სკოლის მათემატიკა და თუ ამას იტყვიან, კი ბატონო, გავცნობთ პასუხს, ხო? 4 მილიარდია წარმოიდგინეთ წელს 4 მილიარდი იყო 2016 წელს სახელმწიფო შესყიდვების თლიანი მოცულობა. შარშან ხო 2016 წელს ეს იცით რამდენია ბიუჯეტის 40%-ია. ამიტომ ვამბობ ეს არის უკვე პოლიტიკური საკითხი. ბიუჯეტის თითქმის ნახევარი მიდის სახელმწიფო შესყიდვებში და რამდენად აკურატულად ჩავატარებთ მათ 1%-აც რო გაუმჯობეს ეს 40 მილიონი ლარი არის. მე ვამბობ 500 და 700 მილიონები ავწიე, იცით რატომ ავწიე? იმიტომ ავწიე რომ გაიზარდა შეწყდა აქედან მილიარდ და ნახევარი უტენდეროდ მიდის. არის თუ არა რაიმე სახის ტენდენცია, თქვათ ეს უტენდერო შეთანხმებების ან შეგვიძლია თქვათ რომ აი რაღაცა მიზეზები არსებობს, რომელიც ამას იმეორებს. ერთადერთი მიზეზი არის ტენდერის არ ჩატარების ერთადერთი მიზეზი არის ის, რომ სასურველ კომპანიას მივცეთ, რომ ჩამოვაშოროთ ღია კონკურენციულ გარემოს და მე გეტყვით ახლა რამოდენიმე მაგალითსაც დაგისახელებ, ჩვენ გვაქვს ეკონომიკის სამინისტროზე საუბარი, ხო, შემდეგ იქ თუ რანაირად, ანუ რატომ არ უნდა
ჩაატარო ხო ტენდერი რისგან შედგება ეს მილიარდ ნახევა რომელშიც ტენდერი არ ტარდება ანა საინტერესოა ხო ნახო და რატომ არ ტარდება ტენდერი ანუ რა არის ამისთან და მაგალითები მე ვამბობ და ყოველთვის ვიტყვი სახელმწიფოში ყოველთვის იქნება ესეთი სიტუაციები ეს ცოცხალი მექანიზმი არის როდესაც მართლაც არ არის ტენდერის ჩატარების დრო არის ქარიშხალი არის რაღაც სახურავების გადახდა არის ფორს მაჟორზე ვამბობ რა თქმა უნდა ექსკლუზივებიც არ მაგრამ დღეს წარმოგიდგენიათ სოფლიოში ექსკლუზივები თქვენ აი თქვენ ვიცი რომ ყველა სფეროში მოღვაწეობ და იცით წარმოგიდგენიათ სამდე ექსკლუზივები ერთადერთი ექსკლუზივი რომელიც არის და ვამართლებ მე იცით რა არის ისიც ხელოვნურად შექმნილი დაცვის პოლიციას როდესაც უფორებენ ხელშეკრულებებს ობიექტის დაცვაზე აქ რა თქმა უნდა ექსკლუზივა რატომ ისიც იმიტომ რომ ერთადერთი დაცვის პოლიცია ვისაც საქართველოს კანონის მიხედვით იარაღის ტარების უფლება აქვს დაცვის ობიექტებზე ხვდებით ხო რასაც ვამბობ ამიტომ ექსკლუზივი ეგ არის მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში აი ბოლო 2016 წლის მონაცემებით 37% არის საერთო შესყიდვებთან მიმართებაში უტენდერო შესყიდვების მოცულობა. ზოგადად 37% არის. ზოგადად თუ არსებობს რაიმე ევროპული პრაქტიკა, ან სოფლიოში მიღებული პრაქტიკა, რომელიც გარკვეულ პროცენტს მოიაზრებს, ან შეიძლება ეს არ არის დაწესებული. ძალიან კარგი შეკითხვაა. ქვეყნების პრაქტიკა ცხადყოფს, რომ ძალიან ზაზას კარგი შეკითხვას, ჩემს წინა შეკითხვას მიიღოს. სამინისტროზე გადავალ, რომ თუ თქვენ შესყიდვებში ზედმეტად კარგად მევიტყოდი გაცნობიერებული ადამიანი ძანებთ რომ შესაძლებელი იყო ეს ყველაფერი ტენდერის გარეშეც მომხდარიყო ტენდერით და ტენდერის გარეშეც თქვენ ესეთი ამბზანეთ და ეს არის თქვა 4 მილიარდიდან მილიარდ ნახევარი პრობლემა სად არის გიორგი აი ამის თქვა მინდა ანუ პრობლემა მარტო ის არის რომ ტენდერის გარეშე ტარდება პრობლემა არის ის რომ ტენდერის გარეშე როდესაც ტარდება ახსნა არა აქვს თუ რა არის ახსნა არა აქვს დიახ ზუსტად ანუ არის ახსნილი რო იყოს მაშინ მილიარდ ნახევარი არ იქნება საკანონმდებლო ვალდებულება არსებობს ამის საჯარო კარგი ამხსნელი მილიარდ ნახევარსაც ახსნის? კარგი ამხსნელი ახსნის მილიარდ ნახევარსაც თუ კანონის იმ მუხლებს რომელიც დღეს სახელმწიფო შესყიდვების კანონით არის რეგულირება აი მას გამოიყენებ არასწორად ზაზას მიხვდეთ ხო? მოდი კიდევ ერთხელ მე მაგ თემას დაუბრუნდები გიორგი რუსთავი და კონკრეტულ მაგალითებზე უფრო კარგად მიხვდები. ზაზა თქვა ხო, ევროპის ძალიან კარგი შეკითხვა არა თუ რა ხდება ნებისმიერი ევროპის ქვეყანაში წაიკითხეთ წლიური ანგარიშები, ნახეთ მე წავიკითხე და ნახეთ როგორ მუშაობს ევროკავშირის საერთაშორისო შესყიდვების სისტემა, რომელიც ჩვენ ვალდებულებად წავიღეთ, როცა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება. როგორია მათთან პროცენტული მაჩვენებელი? მათთან პროცენტული მაჩვენებელი არ აღემატება 5-დან 7% და რატომ? ისიც ძირითადად ეს არის თავდაცვის სამინისტროზე და სატრანსპორტო მომსახურებების თანადაფინანსირებაზე. როგორ შეიძლება რეგულარული სტანდარტული მომსახურებები ჩვენ განვიხილოთ და დავარქვათ მას ფორს-მაჟორული ან სახელმწიფო საზღვაო. ერთადერთი მუხლი, რომელიც დევს ახლა გიორგი თქვენ შეკითხვას უფრო ჩავაღრმავებ, თორე ეს მნიშვნელოვანი არის, რომ რატომ ხდება და როგორ ხდება, რა მექანიზმით ხდება, მოდით კანონის მიხედვით გაправება. საქართველოს სახელმწიფო შესყიდვების კანონში არის ესეთი მუხლი მე-10 პრიმა მე-3 დე მუხლი სახელმწიფო და საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიების ვადაში დროულად ჩატარება და რო არ მოხდეს შეფერხება. ანუ ეხლა ხედავთ როგორი მუხლი ამო შეიძლება ყველაფერი მიაბა რაც კი ამ ქვეყანაზე ხდება ყველაფერი ეხლა უყურეთ ერთ მაგალითს მოგიყვანთ ამ მუხლით რეები გაправდა თავდაცვის სამინისტრო მე მაგალითად ერთხელ თქვი მე მგონი და სულ ვიძახი და ვამბობ ნუ რა დაემართა ამ ხალხს მე არ მეს თავდაცვის სამინისტრო 5 წელია 2000 უფრო ადრეც მაგრამ ეხლა რაც ჩანს ყოველ გაზაფხულს და ყოველ შემოდგომას ხდება ბიჭების გაწვევა ჯარში ჩვენი ახალგაზრდების ამ ახალგაზრდებს სანამ ჯარში გაიყვან უნდა მოხდეს მათი სამედიცინო შემოწმება ხო ამ სამედიცინო შემოწმებას ატარებს კერძო სტრუქტურა კერძო სტრუქტურა ჩვეულებრივ 5 წლის განმავლობაში ყოველ გაზაფხულს ამ მუხლს იყენებენ რომ ჩვენ დრო არ აქვს ტენდერის ჩასატარებლად და ყოველ შემოდგომას წელიწადში ორჯერ ამ მუხლით აპრავებენ და აფორმებენ ხელშეკრულებას 5 წელი ერთ და იგივე კომპანიასთან და სულ ერთი თუ კიდე სხვადასხვა იყოს მაგრამ მაგ სულ ერთ და იგივე კომპანია თქვა სხვადასხვა რავიგე პრინციპს ბრძანებ პრინციპს ასწავლო აიო პრინციპი რა არის შენ იცი რომ გაზაფხულზე გაწვევა მოხდება შემოდგომაზე გაწვევა და 5 წლის განმავლობაში ტენდერს არ ატარებ და ყოველ გაზაფხულზე მარტში თუმცა თავდაცვის სამინისტროს ზუსტად ამ ბოლო პერიოდში ცრულება ჰქონდა იმიტომ რომ გაწვევაზე მან რაღაც უარი თქვა ერთი პერიოდი მე ეს რა ქვია ისევ აღადგინეს
თემაზე ვსაუბრობთ ახლა ჯერ ერთი ვარი თქვა და მე ისე ვაღადგინეს მაგრამ სხვა თემაზე ამ 5 წლის განმავლობაში ხდება არა მე ვცდილობ რომ მათი პასუხები დაგიმონოთ მათი პასუხი არ არის ეს თავდაცვის სამინისტრო უბრალოდ გაიწოს ამას ჯანდაცვის სამინისტრო აფორმებს ამ ხელშეკრულებებს ამ კონტრაქტებს წელსაც გაფორმდა შარშან შემოგვიდა ასევე არის რეგიონალური და ინფრასტრუქტურის განვითარების სამინისტროს ხო ეგენი აღარ არიან ჩართულები ამ გაწვევის თემაში გაწვევის თემაში ანუ მე რას თემაზე ვსაუბრობ ეს არის ჯანმრთელობის შემოწმება წვეულების მაგ სეგმენტი ამ სეგმენტზე ვსაუბრობ მარტო თავდაცვის სამინისტროზე თუ საუბრობს თქვენ თქო ამას გეუბნებით რომ თავდაცვის სამინისტროს პასუხი იქნება რომ თავდაცვის სამინისტროს რაღაც პერიოდი ქონდა გაუქმებული როდესაც თინახიდაშელი იყო მინისტრი მე როდესაც ახალი მინისტრი მოვიდა მან რაღაც პერიოდის განმავლობაში ამას ფიქრის დროც შეგვიძლია ჩათვალოთ და მე აღდგა ანუ ბადებთან დაკავშირებით როცა თქვენ ამბობთ რომ მათ იცოდნენ რომ ეს ასე იქნებოდა რეალურად ბოლო პერიოდში არის პასუხი გააქვს რაიმე იმისგან თავდაცვიდან ახსნა თქვენ გააქვთ თავდაცვის სამინისტროდან აქ თავდაცვის სამინისტრო ხო იწოდა ჯანდაცვიდან არანაირი პასუხი არ არსებობს არან ეს კაცი აკეთებს და უნდა გააკეთოს აი ეს არის პასუხი ანა თქვენ შეგიძლიათ გიპასუხოთ რომ მე მიყვარს ბოლომდე ჩასვლა არ შეწყვეტილა ეს კონტრაქტი და ბადა მას 5 წლის წინანდელთან 5 წლის წინანდელი ვისაც გაუფორმეს ხო გეუბნებით და მაშინ 5 წელზე გაუფორმეს თუ 5 წელზე კი არა ეხლა აი ზუსტად იგივე თქვენ ეთქობა თქვენ კარგად არ მომიცეთ ამ 5 წლის განმავლობაში გაზაფხულზე უფორმებენ ამ ამ კონტრაქტორს და მე შემოდგომაზე კიდე წელიწადში 2 კონტრაქტს უდებენ 5 წლის განმავლობაში თითო ჯამში 9 მილიონამდეა 5 მილიონის გაუფორმეს 5 წლის განმავლობაში გაზაფხულზე 9 მილიონს უფორმებენ შემოდგომაზე 9 მილიონს გაზაფხულებდნენ სანამ გაუფორმებენ მანამდე მთავრობას ეუბნებიან დრო არ ქონდა ტენდერი ჩაგვეტევი და მოდი ამას გაუფორმოთ ხვდებით ხო ეს არის სრული მარაზმი უკვე და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო ნებართვებს ხო გასცემს ნებართვა გასცა ამაზე შევეკითხე გამოვედი ტელევიზიით წერ ვეუბნები პასუხი 0 თქვენ მე ვიცი რომ ცადეთ ბატონო გიორგი რამოდენჯერ მოგეყვანათ აქ მე მზად ვარ დაუჯდე ვინ არის ახლა ამ შესყიდვებში მე ხო ის არა ვარ რა ქვია მართლა ხო არ ვიტყვი მე ვარ და ჩემი ნაბადიო რა მე მაგ პრეტენზია და მაქვს იმის ამბიცია რომ ვიცი რაც უნდა გაკეთდეს უარ მოხდი და აი ხელებით მაგ 5000 ტენდერზე მეტი ჩადრავ გამოვიდეს ყველაზე დიდი შემსყიდველი ვინც არის ბატონი ლევანი ან მოადგილე გამოუშვას შეიძლება მინისტრი ან უფროსი არ იყოს სპეციალისტი ხო რაღაც BBC მაგრამ ვიღაც მოადგილე და გაქვს ეს პასუხი ხო ამიტომ ამბობ ეს არის პოლიტიკური თემა ეს არის კორუფცია ვერტიკალზე და რომელიც იყო სააკაშვილის დროს ელიტარული პოლიტიკა ელიტარული კორუფცია ახლა სისტემურ კორუფციად იქცა და რატომ უყურეთ როგორ არის ახლა გაправებულია სამინისტრო აძლევს ანა უგზავნის ჯანდაცვის სამინისტრო როგორ იქცევა უგზავნის ყოველ გაზაფხულ ყოველ შემოდგომას სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მომეცინებართვა ის აძლევს ნებართვას კი ბატონო გამოიყენე ეს უხლი და ესკენიო მე აქედან მიდის მთავრობაზე მთავრობა თავის გადაწყვეტილებით ამას აკანონებს ხვდებით რა ხდება კვირიკაშვილი აწერს ახლა მაგას თებერვალში მარტში ხელს ეს კომპანია რახან მთავრობის ხომაზე გადის ბოდიში ხო რახან მთავრობაზე რა თქმა უნდა და უყურეთ გარედან როგორ არის კანონით არის მთავრობამ დაადგიცა მომცა უფლება და მთავრობამ მიიღო დისკრეციული გადაწყვეტილება გამოიყენა თავისი უფლება ანუ ეს იგივეა მთავრობამ რომ დაადგინოს რომ არ შეიძლება ვთქვათ ბოდიში და შოთიკოს არ ეწყინება სტუდიაში იდეს წვერებიანი ხალხი დაადგინა მთავრობა ხო მოვიდა თუ შოთიკო და გეუბნება იცი რატო ამღებულობ სამსახურში წვერები გაქვს იმიტომ რომ მთავრობამ დაადგინა აი დაახლოებით ესეთ სისულელესთან გვაქვს ადგილი ეხლა წელს კი არა ყოველ წელს ველოდების დას იმიტომ რომ სანამ იქნება აი ესეთი დამოკიდებულება იცით რა მე მესმის ლევონ რაზმაძის ყველაზე მეტად მაკაცის მესმის რა სახელმწიფო რატომ მაგი ინიშნება და ანთავისუფლებს მაგას პრემიერ-მინისტრი როგორ გაუძლებს წნეხს რო ეთქვიან მაგას მიეცინება კითხვა ხო მაგასთან გაქვს კითხვა მაგასთან მაქვს მაგრამ არ პასუხობს კაცი გავიგე მაგრამ მაშინ რატო გესმით მისი იმიტომ რომ არ მიცემს ნებართვას და ხოლმე მოხსნიან იმ სამსახურიდან თუ მოსახსნელია არაფრის არ უსურვებ ეხლა მე ლევან რაზმაძის თემებს თქვენგან განსხვავებით ესე არ ჩავსულვარ მაგრამ თუ მოსახსნელია ლევან რაზმაძეც უნდა მოიხსნას ხომ არა ვინ მოხსნეს არა ვიც არა იმის გამო რომ ის სქემა რაც თქვენ ბრძანებთ მაშინ კიდე ზევით წავიდეთ ლევან რაზმაძის გარდა მე უფრო მეცხოვდებ კვირიკაშვილიც მოსახსნელია არა წეღან რაც თქვენ თქვით იმის გამო რომ კოლექტიურმა იმან მიიღო ეს ისე ეგ გასაგებია სხვა კითხვა მაქვს აი თქვენი ცენტრი არასამთავრობო ორგანიზაცია აქტიური მედიაში აქტიური სოციალურ ქსელში კვლევები ნაწილი სტატისტიკის ვაჩვენეთ მაპატიეზაზე ესე რომ ამიტომ მინდა გიორგი რატო არ გადავდივართ აი ესეთ თემაზე ბატონ გიორგი აი ხომ არ გიფიქრიათ მხელა გამოცდილებით რომ მიმართოთ პირდაპირ სამართალდამცავებს კი ბატონო გიპასუხებ 2 წელია სამართალდამცავებთან ბუდიში და ქართული სიტყვა აბატალახე პროკურატურა და რითი მთავრდება ვაგზავნე წერილებს ამათო დარღვევაზე გადის 1-2 თვე დამიძახებენ დავჭდები ახლა ჩავასხავ საწოლს მივდივარ იმ სიშორეზე იქეთ
ნახავენ კი ბატონო ვიზა და აბოლო არაფერიც არ ხდება. კარგით, სანამ ამ წერილში ალბათ რაღაცა კავშირებითაც მოიძიეთ ინფორმაცია, როცა რადგან ერთ კონკრეტულ თქვათ кейსებს საუბრობთ, არსებობს თუ არა თუ იპოვეთ იმ კონკრეტულ სამედიცინო მომსახურების კომპანიასთან, ვინც ამ 5 წლის განმავლობაში როგორც თქვენ ამბობთ, ახორციელებს სამედიცინო მომსახურებას, ჯარში გასაწვევი ახალგაზრდებისათვის. რამე კავშირი არის რომელიმე სამინისტროსთან ან რომელიმე სახელმწიფო სტრუქტურასთან? ეხლა ჩვენ გადავდივართ ძალიან კარგი შეკითხვა მომეცით დღეს მაგალითად დიდი მადლობელი ვარ რომ ყოველთვის გამოირჩევით თქვენ რა ისე ღრმად. ეხლა უკვე ეს არის მეორე ეტაპი. მაგას ჭირდება ამ პროკურატურა კავშირი დაადგინოს. ხო ამას ამბობთ. თუ არის კორუფციული გარიგება მათ შორის და რატომ ვინ არის ნათესავია ბიძაშვილი რატომ იცა იმათ ხო? მაგას ჭირდება პროკურატურა რომ გამოიძიოს ან მეორე ჟურნალისტური გამოძიება. ჟურნალისტური გამოძიება, რომელსაც ამდენი ხანია მე ვამბობ და ვთავაზობ ტელევიზიას, მაგრამ არის რაღაც შეგერა ზოგიერთ ტელევიზიასთან მე არ მინდა პირადად გავაკეთო, ეს თემა წახან წამოიწია გეტყვით და ზოგიერთ კიდე არც სურვილი აქვს და არც ნება აქვს და პოლიტიკური ის არის. Ну იცით შეიძლება ხარჯიანი, მაგრამ ნახეთ ეს არის ამ ქვეყნის გამოსავალი. საკეპია, მაგრამ თქვენ ქვეყნის გამოსავალი ისიც არის, რომ თქვენ ხშირად ჩაასხათ საწვავი და მიხვიდეთ პროკურატურაში და მეტი აატალახოთ. ისიც ხარჯია. არა, პროკურატურაში უყურეთ, პროკურატურაში მართლა აზრი არ აქვს, იმიტომ რომ პროკურატურა თვითონად არ იძიებს ამ ამბებს რა. პროკურატურაში თქვენი იცით რომ თქვენი ბექგრაუნდი არა მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობის, ძალოვან სტრუქტურებში მე დარწმუნებული ვარ გაძლევთ იმის ცნობადობას, რომ იცოდეთ სწორად ვის მიმართოთ. მე შეიძლება შემეშალოს. იქ ანტიკორუფციულს უნდა მიმართოთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროში თუ პროკურატურას, მაგრამ არ მგონია ეს თქვენ გაგეპარა. არა, ბატონ გიორგი, მე ახლა გეტყვი. ნების ამბავში ჩემს ნებისმიერ პოლიტიკური ნება არის. ჩემს ნებისმიერ არ მარტო გამოსვლა ჩემ ტელეფონს და დამზდევენ და ოფისის წინ მანქანებით გასხომენ და უსმენ. უსმინონ და ნეტა გაიგონ რასაც ვამბობ რა. აი ამაზე ვეხვეწები ამ ხალხს. არ შეიძლება ხალხო. იცით რა დღეში ვარ ჩვენ ახლა მე გეტყვით რატო ვარ ხოლმე ესე აღელვებული. ზამთარში წარმოიდგინეთ ოთახში ვართ და ფანჯარა კარები ღია გვაქვს და შუაში გვიდგას ფეჩი რომელსაც ბუხა ის ღუმელი. ყურით ამ შეშა შიგნით და გვინდა ოთახი გავათმოთ. არ გათმება ოთახი. აი შეშა წარმოიდგინეთ არის ჩვენი ბიუჯეტი რასაც ყურით. ინვესტიციები გარედან რაც შემოდის. რა გაათმობს ამოწ. აი კორუფცია არის აი ამ კარებს და ფანჯარებს რო ღია არის. გამოხურვა უნდა ამ კარებს და იმის ნახევარი გაათმობს. და თუ იმასაც გამოცვლი მეტალოპლასმასით რო ჭუჭურტანებიც არ იყოს და ძველი ხის შეშა ფანჯრები არ იყოს, ერთი სანთელი გაათმობს მაშინ ოთახს. ეს ქვეყანა არ განვითარდება ამის გარეშე. აი ამ კორუფციის გარეშე ტრიალებს ყველაფერი ის რაც ხდება ამ ქვეყანაში. კიდე ანუ დრონგორა ეხლა შემდეგი ხო მე იცით ამისანა მაგალითებს უამრავს მოგიტან სადაც кейსებზე გვინდა შემდეგი ეთერი უნდა გავაკეთოთ იმიტომ რომ ის რა მასალებიც გიორგი მოიტანა ჩვენ იმაზე მსჯელობა გვჭირდება ამას პირდაპირ ეთერში ვამბობ უბრალოდ ფიზიკურად ჯანდაცვა მოვასწარეთ ფაქტიურად და გიორგის ძირითად დამოკიდებულება კი ბატონო შემდეგი თემა ზაზა ჩვენ გვაქვს სახელმწიფო აუდიტი პრინციპში აქ რაც დარჩენილი არის ეს შემდეგი თემა მაშინ საფუძვლიანად მომავლისთვის მიმოვიხილოთ ჯობია იმიტომ რომ მე მჩვენია ეს кейსები იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო გრაფიკები და ისინი შეიკრა მასალებია შეკრული რომელიც გიორგიმ გადმოგვიგზავნა ჩვენ და ეს ყველაფერი საინტერესოდ ხდება უბრალოდ თუ თქვენ ამის ეხლა მოდით 1-2 წუთი სახელმწიფო აუდიტთან გვინდოდა მე მეთქვა რა სახელმწიფო აუდიტი ეხლა უყურე დღეს გამოვიდა და ნუ არ ვიცი რო არა ვთქვი ეს სულ მეუნებია რაღაც მხარესავით გამოდიხარო მხარე ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და არასამთავრობო ჩემი ამ სფეროში ეხლა დღეს რაცა ეს არის dog watching project-ი ქვია ამას მოდით რა ინგლისურად ანუ ჩასაფრებული უნდა იყოს ჩასაფრებული რომ ეს შემთხვევები და მთავრობამ უნდა იცოდეს რომ აი აქ ვარ მე გაძლევთ პირობას მოსახლე არ შევეშვები ამ თემას რა არ შეგეშვებით მანამდე 20% ოკუპირებული ამდენი ბავშვი მშილობს 400 ეტო და დილიდან საღამომდე ბოდიში და მაიმუნობთ რომ ამ კანონებში რაღაც გაძვება თორდია ახლა რომ გამიხდა გმირი და ვითომ ტანჯული 4 წლის განმავლობაში თუ გინახავთ ერთხელ გამოსული მე თუ ჩემი მცირე შტატით მცირე ჩემი საშტატო ერთეულით ვახერხებ ამას რომ გამოვიტანო ასობით კონტრაქტი კანონდარღვევით გამოდი შეკაი დედამამიშვილო ერთხელ ტელევიზიით და თქვი რომ ეს ხდება ხო და ვიღაცა ერთი საინტერესო ახალგაზრდა არის გუშინ Facebook-ში რომ სოციალურ რომ დავწერე ჩვენ მუშაობთ ეხლა რა ვქნათ პროკურატურას შევედი სპეციალურად ნახე ჯანდაცვის სამინისტროს კონტროლის პალატა რომ შეამოწმა ჯანდაცვის სამინისტრო ერთადერთი მაგალითი უწერია გახსოვთ თქვენთანაც თქვით მე ბატონო გიორგი 2000 შენებელი 2004 რომ შეიძლება ტენდერი ჩატარებულ არ ჩატარებულ ეს მაგალითი ჯანდაცვის სამინისტროს კონტრაქტი რატო არ გამოიტანეთ რატომ არ გამოიტანეთ სოციალური მომსახურების სააგენტოში 2 კვირის გახსნილ ფირმას ეკაგამ პრეზიდენტი რომ დამფუძნებელი იყო მე მეორე გახსნა ისევ იმას მიეცით მე მესამე გახსნა მე მარტო ეგ არის შესწავლა გადავეცით პროკურატურას პროკურატურაში მეც კი გადავეცი გამოდით გამობძანდით ტელევიზიით და უთხარით ხალხს მაგრამ იცით რა არის მანამდე
არავის არ გინდათ აწყენინოთ. მე მაგითო დავისაჯე შინაგან საქმეთა არ მიყვარს ხოლმე ამ თემაზე რომ არ იფიქრონ ეხლა თავს ვიმართლებ. ერთი წლის განმავლობაში ვიბრძოდით იმისთვის რომ რაღაცისთვის დამემსგავსებინა და ყველა მიცის რა რეფორმად ჩავატარეთ. არავის არ გინდათ. მესმის ლევო რადვეძ მინისტრი ეტყვის მოდი რა უტენდეროდ გამოშვებინე და რატო აწყენინოს თბილისია რა. არა შედება ძმაო ესე ქვეყანა. არა შედება ეს ქვეყანა. არ მესმის კარგი. გავიგე ყველაფერი ჩვენ უნდა გავაგზავნოთ ეს თემა ყველა შემთხვევაში გიორგი ბაჯელიძე გსტუმრობდა ზაზასთან ერთად ქვეჩები ჩვენთან ერთად ბექაბაციკაძეს მივესალმები რომელიც საკმაოდ საინტერესო საუბარ შეესწრო და აგერ ჩვენი სტუმრების და თანამასპინძლის თანდასწრებით წარმოგვიდგინე რის საქმის კურსში ჩაგვაყენებ 3 საათზე. მშვიდობის მოგესალმებით მივესალმები მაყურებელს აუდიტის სამსახური ვახსენეთ პრინციპში ახსენებმა ბატონმა გიორგიმ და დღეს წლიური ანგარიში აუდიტის სამსახური ზუსტად 15 საათზე ჩავაყენებ საქმის კურსში რა მასალებს მოიცავს დოკუმენტი რომელსაც აუდიტის სამსახური მედიას დღეს 11 საათზე გააცნობს ასევე საქართველოში გაიზარდა სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს მიღმა მყოფი მოსახლეობის წილის საქსტატის მონაცემებია ეს გავიგებთ როგორ ითვლის საქსტატი ამ მონაცემებს როგორია დაცვის მეთოდოლოგია კიდევ თემები რომელიც ბიზნესსა და ეკონომიკაში 15 საათამდე მოხდება და დღის განმავლობაში რომელიც 22 საათს და 30 წუთზე იქნება მაყურებლისთვის ხელმისაწვდომი საქმის კურსის ეთერით ნახოთ პრინციპში ვიდეო ანონსიც რატომ გაიზარდა საქართველოში სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს მიღმა მყოფი მოსახლეობის წილი, როგორია საქსტატის დათვლის მეთოდოლოგია. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წლიური ანგარიში მედიას დოკუმენტის დეტალები ზუსტად 3-ზე TV პირველზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე. მოკლედ გავედით პრინციპში საეპილოგო ნაწილზე. ხვალ უფრო შედარებით ისე ვიქნებით ყველანი შეკრულად წარმოდგენილები. მაგრამ მანამდე კიდევ ერთი ინფორმაცია, ვებ ფორუმი აქვეყნებს მორგ სტატისტიკას, რომლის გრაფიკასაც აი აგერ შემოგთავაზებ, სოფლიოს წამყვანი ეკონომიკები. 2017 წლის მონაცემებია უკვე აღებული. ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა კვლავ რჩება მსოფლიოში ყველაზე დიდ ეკონომიკად, 18 ტრილიონ დოლარზეა საუბარი და ის გლობალური ეკონომიკის 24.3%-ს შეადგენს. მსოფლიო ბანკის მონაცემებზე დაყრდნობით, ესეც ვებ ფორუმად ზუსტად ესე მიუთითა. ტრილიონ დოლარს აწ უკვე აღემატება. ის გლობალური ეკონომიკის თითქმის 15%-ია, 14.8. იაპონიის ეკონომიკის წილი გლობალურ ეკონომიკაში 6%-ია, 4.4 ტრილიონი დოლარით. აი მომდევნო 3 ადგილი კი ევროპულია. გერმანია 3.3 ტრილიონით, გაერთიანებული სამეფო თითქმის 3 ტრილიონით. და საფრანგეთი 2.4 ტრილიონით. მე-7 ადგილს იკავებს ინდოეთი, რომლის წილი მზარდია, მაგრამ სოფლიო ეკონომიკის 2.8%-ია ამ ეტაპზე. რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ პრობლემებზე, ფაქტია, რომ ეს პრობლემებიც აქვს ამ ქვეყნის ეკონომიკას. იტალიაზე ვსაუბრობ, ათეულს ასრულებენ, მერვე პოზიციაზეა იტალია, მაგრამ ათეულს ასრულებენ ბრაზილია და კანადა. 1.8 ტრილიონი და კანადა 1.5 ტრილიონი. მოკლედ, პირველი სამეულიდან გასულ წელს ყველაზე მეტად მაინც ჩინეთის ეკონომიკა გაიზარდა, სადაც GDP-ს და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით 7.7% შეადგინა. შეერთებული შტატები იყო გაცილებით მოგზაურებული 1.6%. აი ეს არის ის, რაც ვებ ფორუმმა გამოაქვეყნა. ჯამში ერთის თქმა შემიძლია, რომ ზრდა გვინდა, მეტი ზრდა გვინდა, ცოდნა და ტექნოლოგიები. აი სულ ეს არის. ჰანალაპიაშვილის, შოთა დირმელაშვილის და ბექაბაციკაძის სახელით, ბექაბაციკაძის ყველაზე ნაკლებად დროებით გემშვიდობებით ბექას სახელით, იმიტომ რომ 3 საათზე სუპერ საინტერესო გამოშვება და ანონსა და ეხლა კი დაელოდეთ გვანცალაღიძეს. სულ მალე იქნება რამდენიმე წუთში ეთერში.